მშვიდობისა, საქმიან ოთხშაბათს ვიწყებთ, ბედნიერი და წარმატებული დღე ყველას ბიზნეს მედია საქართველოსგან. მაშასე უნდა გამართულიყო თუ არა კომიტეტის სხდომა პარლამენტში, სადაც იმთავითვე ცხადი იყო, რომ მსჯელობა არ შედგებოდა. რა მოხდა გუშინ პარლამენტში? საჯარო და ორკესტრირებული ეგზეკუციის მორიგი სერია ბანკის დამფუძნებლების წინააღმდეგ თუ პარლამენტის და ეროვნული ბანკის ერთობლივი კეთილგონივრული გადაწყვეტილება. მე ვზრუნავ ბანკზე, ვზრუნავ საფინანსო სექტორზე. TBC-ის საქმის დასაჯაროების გადაწყვეტილებით ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა თავის თავზე აიღო რეპუტაციული რისკი. მისი დაჟინებითი არგუმენტების შემდეგ საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარემ რომან კაკულიამ კოლეგებთან კონსულტაციების შემდეგ სხდომა დახურულად გამოაცხადა. ჩემი მოვალეობა, როგორც ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა, გითხრათ იმასთან დაკავშირებით, რომ ასეთი სახის განხილვები ეროვნული ბანკის მიერ მიღებულ საზედამხედველო ზომებთან დაკავშირებით არ არის მართებული, რადგანაც ეს გამოიწვევს მოწყვლადობის შექმნას მთლიანად ფინანსურ სექტორში. ჩემი შეთავაზება ძალაშია, შემიძლია მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს მოვუსმინო. არ იშლის თავისას პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი კოვზანაძე, მან ეს განცხადება გააკეთა და განმარტებითვე მისივე კომიტეტში შეიძლება საკითხის პროფესიონალური განხილვა შედგეს. თარიღზეც და ფორმატზეც შევთანხმდებით. არ არის პრობლემაო, ძანა კოვზანაძე. აი, საპარლამენტო უმცირესობის წევრი ეროვნული ბანკის ყოფილი პრეზიდენტი რომან გოცირიძე კი ბანკის მოქმედი პრეზიდენტის გადადგომას ითხოვს. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ დაიშალა ეროვნული ბანკი. ეროვნული ბანკი, მისი პრეზიდენტი დღეს არის ივანიშვილის მძევალი. ეს არის ფაქტობრივად ამ გარემოებათა ტყვე. ჩვენ არ ვართ პოლიტიკოსები, ვართ ბიზნესმენები და არანაირი პოლიტიკური აჟიოტაჟისთვის არ გვჭირდება არც ერთი ტრიბუნა. აცხადებს მამუკა ხაზარაძე და კატეგორიულად ემიჯნება ეროვნული ბანკის განცხადებას, თითქოს საჯარო განხილვა TBC ბანკის რეპუტაცია შელახავდა. ხაზარაძე კიდევ ერთხელ ხაზგასმით ემიჯნება პოლიტიკურ პროცესებში ჩართვას და ხაზს უსვამს საკუთარ სტატუსს როგორც ბიზნესმენისა. ჩვენ არა ვართ პოლიტიკოსები, ჩვენ ვართ ბიზნესმენები და არანაირი პოლიტიკური აჟიოტაჟისთვის, ესე ვთქვათ, ჩვენ არ გვჭირდება არც ერთი ტრიბუნა. გუშინ ერთი თვის წინანდელი პრივატულ საქმიანი შეხვედრა გაიხსენა პრემიერ-მინისტრმა თავისი მედია ბრიფინგისას. პრემიერთან TBC-ის საქმეზე შეხვედრა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ინიციატივით შემდგარა. BMG-ის ამაზე ლაშა პაპაშვილმაც უამბო, მხოლოდ გუშინ მისი თქმით შეხვედრა დაახლოებით ერთი თვის წინ გაიმართა და განსახილველი საკითხიც ერთი იყო და ის TBC ბანკს უკავშირდებოდა. იგივეს უამბობს და უმბნობს ბიზნეს ასოციაციის კიდევ ერთი ვიცე-პრეზიდენტი სოსო ფხაკაძე და თვლის, რომ TBC ბანკის პრობლემა ამოწურულია. აი მართველი პარტიის თავმჯდომარის მხრიდან ვისოლის ჯგუფზე ზეწოლას ჯგუფის დამფუძნებელი ჭორს უწოდებს. ნუ ახლა რაღა დაგიმალოთ და ეს ნამდვილად ჭორია ეს ამბავი. ნეტა ვის თავში ან ტვინში იხარშება ეს სიტუაცია, ვისოლის ან ბიზნეს ასოციაციის შემხედვარე, მე წარმოდგენა არ მაქვს. და საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო TBC ბანკის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებს ყურადღებით აკვირდება და აცხადებს, რომ საკითხის გადაჭრასა და იმას, თუ რა განმარტებები კეთდება ამასთან დაკავშირებით, მნიშვნელოვანი გავლენა ექნება საქართველოს იმიჯზე. გასულ კვირაში ქართულმა მაღალმა საზოგადოებამ დანარჩენ მსოფლიოსთან ერთად ცნობილი დიზაინერი კარლ ლაგერფილდი გამოიტირა.
თითქოს ჩვენი დასატირებელი გვაკლდეს, მაგრამ მაინც რომ იცოდეთ, სოფლიოში გამორჩეული დიზაინერი და კუტურიე, რომელმაც გაბრიელ კოკოშანელის მოდის სახლი 3 თუ 4 ზუსტად არ მახსოვს 10 წლის წინ ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით გადმოიბარა და ძალიან სერიოზულად განავითარა 87 წლის ასაკში აღესრულა სუპერ წარმატებული კარიერა და შესაბამისად შემოსავლებით შეიქმნა და როგორც აღმოჩნდა გასულ კვირას კარლ ლაგერფილდმა საკუთარი ქონების საკმაოდ დიდი ნაწილი საკუთარ კატას დაუტოვა ჩოპეტს. მოკლედ მარკეტ ვოჩმა ამ ფაქტს საკმაოდ ვრცელი სტატია მიუძღვნა და ყველაზე მდიდარი ცხოველების ათეულიც გამოაქვეყნა. სიიდან ირკვევა რომ ამ ათეულში 4 კატაა, 4 ძაღლი, 1 დათვი და 1 ცქათამი. აღმოჩნდა რომ პირველ ადგილას მყოფლი ძაღლი სახელად გიუნტერ მეოთხე არც მეტი არც ნაკლები $375 მილიონ ფლობს. $375 მილიონი. მეორე და მესამე ადგილს კი 99.5 და 97 მილიონი დოლარებით კატები გრამ პიკეტ და ოლივია ბენსონი ინაწილებენ. მოკლედ სრულისი ასე გამოიყურება, აგერ თქვენ თვალწინ არის გიუნტერი, გრამ პიკეტი და ოლივია ბენსონი მათი ასე ვთქვათ კაპიტალი უკვე მოგახსენეთ. მეოთხე ადგილზე არიან ძაღლები სადი, სანი, ლორენი, ლაილა და ლუკი 30 მილიონი დოლარით. კათამის სახელად გიგო სხვას რას დაარქვევდნენ ახლა კათამს 15 მილიონი დოლარი. ტომასინო კატა 13 მილიონი დოლარის ფლობელია. ბლეკი ასევე კატა 12.5 მილიონის. კონჩიტა 11.3 მილიონ დოლარს სჯერდება, ძაღლია. ბუ 8 მილიონი დოლარის პატრონია და ათეულს კრავს დათვი, რომელმაც ბარტზე ბიერ მიითვალა 6 მილიონი დოლარი. ისე ანაკლის მეორე ფაზას კი დავასრულებდით ამ ფულით, კაცმა რომ თქვას. უპრობლემოთაც მე სულაც არა ვარ წინააღმდეგი. მოკლედ მოარული ხმები დადასტურდა, თუმცა შეთანხმება და შესაბამისად ბიზნეს გარიგება ვერ შედგა. Nestlé-მ IDS ბორჯომის შესყიდვაზე ალფა ჯგუფის სტრუქტურა ABH Holding-თან მოლაპარაკებები შეწყვიტა. ამ ინფორმაციას რუსული RBK ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით წერს და გამოცემა აღნიშნავს, რომ ნახევარწლიანი მოლაპარაკებები ფასზე შეუთანხმებლობის გამო შეწყდა. ოფიციალური კომენტარები არც ერთ მხარეს არ გაუკეთებია. Nestlé-ში აღნიშნეს, რომ არ აკეთებენ ჭორებზე კომენტარს და ის აღსანიშნავია, რომ გასულ წელს, როცა ბორჯომის გაყიდვაზე მოლაპარაკებების დაწყება დაანონსდა, Prosperity Capital Management-ში კომპანია 400-დან 480 მილიონ დოლარამდე შეაფასეს. მაშინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ კომპანიის ყიდვით თვათ ამერიკული Coca-Cola-ც იყო დაინტერესებული. ეს ინფორმაციაც არ არის დადასტურებული შესაბამისად არავის მიერ. და ის ასევე გამომდინარე ამ ყველაფრიდან სერიოზულ გადამოწმებას საჭიროებს. ფაქტია, რომ მოლაპარაკებები მიდიოდა და საკმაოდ აქტიურადაც და რა ეტაპზეა ახლა ის ჯერჯერობით უცნობია. ხო და ვიდრე ამერიკული Coca-Cola მოიფიქრებს რა და როგორ, მანამდე ნახეთ რა საინტერესო ამბავი გაგიმზადათ BMG-მ. შეერთებულ შტატებში სტუდენტური სესხების მოცულობა $1 ტრილიონ-მდე გაიზარდა. Bloomberg-ი წერს უკაცრავად Bloomberg-ი აღნიშნავს, რომ 2009 წლის შემდეგ იპოთეკური სესხები 3.2%-ით გაიზარდა, სტუდენტური სესხები კი 1.2%. სესხი დაახლოებით 19-დან 29 წლამდე ადამიანებს ეკუთვნით. გამოცემა წერს, რომ ეს რიცხვი 2007 წლის შემდეგ, როდესაც ფინანსური კრიზისი იწყებოდა, ყველაზე მაღალია. Bloomberg-ის მიხედვით, შეერთებულ შტატებში სამომხმარებლო სესხები რეკორდულ 13.5 ტრილიონიან მაჩვენებელს აღწევს. და ამასობაში რა ხდება ჩვენთან? 2019 წლის იანვარში წინა თვესთან შედარებით, ანუ დეკემბერზეა საუბარი, საქართველოში კომერციული ბანკების მიერ ლარში გაცემული სესხების მოცულობა 112 მილიონი ლარით შემცირდა, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები 13 მილიონი დოლარით გაიზარდა. ბოლო ერთ წელიწადში ლარში გაცემული სესხები 1.8 მილიონი ლარით არის გაზრდილი, ხოლო უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხები 779 მილიონი დოლარით. პირველი თებერვლის მდგომარეობით ორივე ვალუტაში ერთად 26.6 მილიონი ლარის სესხია ბანკების მიერ გაცემული და საერთო სესხებში უცხოურ ვალუტაში გაცემული სესხების წილი 47.1%-მდეა შემცირებული და ერთი წლის წინ
კი 47.1%-ია ბოდიშვიხტი, 1 წლის წინ ეს მაჩვენებელი 56.2% იყო. იანვარში ბანკების მიერ გაცემული სამხმარებლო სესხები 92 მილიონი ლარით შემცირდა. გრძელვადიანი სამხმარებლო სესხები 174 მილიონით გაიზარდა, ხოლო მოკლევადიანი 266 მილიონი ლარით შემცირდა. შეერთებულ შტატებში კი ამასობაში შემდეგი ხდება Walmart-ის ერთ-ერთ აუტლეტში, მარკეტში ან ჰიპერმარკეტში. რაც გინებავთ ის დაარქვით, მოკლედ Walmart-ია. აი ესეთი ვიდეო მომაწოდეს ამერიკაში მცხოვრებმა ჩემმა მეგობარმა, ეს არის რობოტი, რომელიც დახლებს შორის მოძრაობს, აღრიცხავს თუ რა საქონელი არის დახლზე დანაკლისში და საჭიროებს შევსებას. შემდეგ ეს ინფორმაცია გადაიგზავნება მარაგებში, ანუ საწყობში, ან საცავში, სადაც დახლების შევსებას შესაბამისი კონსულტანტები უკვე უზრუნველყოფენ, რათა კლიენტების და მომხმარებელთა შეფერხება ცხადია არ მოხდეს. ხოდა ვიდრე ამერიკაში უკვე რობოტებით ხდება ჰიპერმარკეტების და ჰიპერმარკეტების მომარაგება და კონსულტანტების გარეშე ან მოლარეების გარეშე ხდება შესაბამისი პროდუქტების შეკრება, დალაგება, დაპაკეტება, გადახდაც. მანამდე 21 საუკუნის საქართველოს დედაქალაქში თბილისში შეიკრიბნენ პარლამენტარები, მედია, ექსპერტები, ფინანსისტები, ბანკირები, ყოფილი ბანკირები და მოქმედი რეგულატორები. მოკლედ ყველა ვისაც აინტერესებდა ორი საკითხი, ეროვნული ბანკის ახალი რეგულაციების გავლენა ბიზნეს გარემოზე და TBC ბანკის გახმაურებული საქმე ინკრიმინირებული საქართველოს რეგულატორების, საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურის, საქართველოს მთავარი პროკურატურის და ეროვნული ბანკის მიერ და ცალსახად და სრულად იგნორირებული საქართველოს მთავრობის და პარლამენტის მიერ. ეს მესამე პირადად ჩემგან შეფასებისთვის, რადგან მესამე საკითხი ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომაზე თემად არ დამდგარა, ეს იყო უკვე შედეგი, სხდომა ფრაქცია ევროპული დემოკრატების მიერ იყო მოწვეული. ხოდა ვიდრე გასაოცარ ევროპულ დემოკრატიაზე გადავალ და ამ სხდომის დეტალებზე მსურს გითხრათ, არ შემიძლია არ აღვნიშნო, რომ მას შემდეგ, რაც საქართველოს პარლამენტმა სრულად გადმოინაცვლა თბილისში ადგილობრივმა ჰავამ და ასბესტით გაჟღენთილმა ჟანგბადვის მაგვარმა ჰაერმა აშკარად თავისი ხმნა. ისეთი გადაწყვეტილებების კასკადია უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში, ღირს აღნიშნავთ, რომ წყალტუბოდან ქუთაისისკენ მიმავალი ჰაერის მასებით და ქარით დიდად არ აღმოჩნდა ჩვენი პარლამენტარებისთვის სასარგებლო ქართული ეკონომიკისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მისაღებად, მაგრამ გუშინდელი დღე მაინც 2019 წლის აპოგეა იყო უდავოდ. და მე რა რომ ჯერ თებერვლის ბოლოა. ხეში წყალი ჯერ აშკარად არ არის ჩამდგარი. მაშასე ვინც გუშინ თვალყურს ადევნებდა საპარლამენტო კომიტეტის სხდომას, მარტივი დასკვნების გაკეთება უკვე შესაძლებელია. საპარლამენტო კომიტეტის სხდომა გახსნამდე იყო განწირული დახურვისთვის. ეს სცენარი ზედმიწევნით შესრულდა. სხდომის დახურვა იყო გადაწყვეტილი ჯერ კიდევ წინა საღამოს ან სამშაბათს დილით, როცა მართველი გუნდის რებრენდინგისთვის განწირულმა ჯგუფმა სრული წარმომადგენლობით მოიყარა თავი კომიტეტის დარბაზში და დადგმული სცენარის განუყოფელი ნაწილი ასევე იყო ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გამოსვლა. შემდგომ მორჩილი პაუზა და ხმაური პარლამენტში, რომელიც არავის უკვის, მაგრამ საკუთარ ხმაურზე არ ივცელებენ პარლამენტარები სანქციებს და ბიზნესი ცოცხლე. ერთი სული აქვს ჩებოჭონ, გადაწყვეტილებების, სანქციები დააწესონ მარცხნივ და მარჯვნივ, მათ შორის ხმაურზეც. აი კომიტეტის დახურვის მოტივი კი იყო მარტივი. რეგულატორის წინადადება, რომელიც გასაზიარებელი გახდა პარლამენტარების უმრავლესობისთვის, რომ მის მიერ გამოთქმულმა მოსაზრებამ და ინფორმაციამ ბანკის იმიჯი შეიძლება შეილახოს ეროვნული ბანკის რეპუტაცია და მომავალში დევალვირება გაუკეთოს რეგულატორის ცალსახად დისკრეციას აწარმოოს საფინანსო ინსტიტუტების კანონით გათვალისწინებული მონიტორინგი.
ეროვნული ბანკის პოზიციას, რომ 1 იანვრიდან ამოქმედებული რეგულაციები პასუხისგებლიანი დაკრედიტების პროგრამის ფარგლებში განვიხილოთ 1 აპრილისთვის და ერთად ვიცინოთო, კომიტეტი კომპრომისულად და ერთსულოვნად დაუჭირეს ყველა მხარე, მაგრამ აი მეორე საკითხთან დაკავშირებით შემდეგ იყო TBC ბანკის დამფუძნებლის კომენტარი, რომელიც ამბობს, რომ არ ეთანხმება ეროვნული ბანკის დღევანდელ პოზიციას და არგუმენტებს ბანკისთვის საჯარო განხილვისას შესაძლო ზიანის მიყენებაზე. ხასარაძე ღია და გამჭვირვალე განხილვების მომხრეა და ფულის გათეთრების საქმეში მისი და ჯგუფის ინკრიმინირება სრულიად დამსახურებულად, სხვათა შორის საქართველოს რეპუტაციის შელახვად მიაჩნია. მოკლედ რეზუმე გუშინდელი დღის ჯამში არის ესეთი. მოდი ახლა შევეცადოთ ამ ყველაფრის რეზუმირება და იქ უფრო მეტიც დავიქაჩოთ შეუძლებლისკენ და ვიპოვოთ გუშინდელ დღეში და ამ ყველაფერში მორალი. გუშინდელი დადგმული სპექტაკლით კიდევ ერთხელ დამტკიცდა, რომ ხაზარაძეს და TBC-ის მიმართ არა გულწრფელი მარეგულირებელი მიზეზები, არამედ გულწრფელი სუბიექტური ფაქტორები ამოძრავებს მოქმედ პოლიტიკურ ფორმაციას, რომელიც ღია და საჯარო ორკესტრირებულ ომშია გადასული ამ ბიზნეს ჯგუფთან. გუშინ ეროვნულმა ბანკმა და პარლამენტარებმა არათუ რომის პაპზე მეტად მოირგეს კათოლიკეს მანტია, არამედ პირადად შეუკეთეს რამდენიმე საათით ადრე სიქსტის კაპელას საქვამო შეშა და შემდგომ დაახლოებით 2 საათში თვითონვე ტკბებოდნენ ამოსული თეთრი მშვიდობიანი კვამლი და აქაოდა ჩვენ და ეროვნულმა ბანკმა ქართული საფინანსო სისტემის სინდის ნამუში შევინარჩუნეთ და საცვლები გარეთ არ გამოვფინეთო. ხოლო თეთრ კვამლს დავჯერდითო. ხო და ერთი სმეშნოი სიტყვა მინდა გითხრათ ჩემო მეგობრებო, პარლამენტარებო, ბანკირებო, ამ საქმეში გარეულებო, მონაწილენო, ის რასაც თქვენ აკეთებთ და გააკეთეთ გუშინ, ის გაცილებით მეტი ზიანის მომტანია ბანკისთვის. მისი 7000 თანამშრომლისთვის და იმ ქვეყნისთვის, სადაც ასბესტის ჰაერს ყველა ერთად ვიღებთ. გუშინ ბანკის რეპუტაციის დაცვის მოდელირებული სხდომა დადგით, სადაც ბანკს არ მიეცა საშუალება ესაუბრა ღიად ყველაზე მძიმე ინკრიმინირებულ ბრალდებაზე და ეს ფულის გათეთრებაა. კიდევ გეტყვით, რატომ არ ხართ მართალნი და გულწრფელნი? ერთადერთი რაც ამ სიტუაციაში ქვეყანას გამოიყვანს მძიმე რეპუტაციული წნეხიდან არის ამაზე გამჭვირვალე და ღია მსჯელობა. სწრაფი სასამართლო პროცესები, რომელიც მოხსნის ყველა საკითხს. და არა ისე, როგორც ქართული ოცნების ან მამუკა ხაზარაძის ზოგიერთ ერთობლივ მეგობარს ან ბიზნეს პარტნიორს უყვარს ესე თქმა. ოკეი, გავიარეთ, კაცო, გადავშალეთ ეხა ახალი გვერდი ურთიერთობაში და თავიდან დავიწყოთ მეგობრობაო. და მე რა რომ წინა გვერდებზე მთელი ისტორიაა დაწერილი, რაც არ გეკუთვნის და გდებენ ბრალს. მათ შორის ფულის გათეთრებაში და ამაში ვინც გდებს ბრალს, იმ უწყებებს არც კი იწვევ საკომიტეტო მოსმენაზე. აი აქ ხართ ყველა გაჩერებულნი და გუშინ თქვენს ორკესტრირებულ თავდასხმაში ბანკის წინააღმდეგ თქვენ უბრალოდ მორიგი პარტიაში ასრულეთ. არის ისახით. თუმცა ნურცის დაგავიწყლებათ. და ეს ბევრჯერ მაქვს პირადად მე გამოვლილი, რომ არიებს შორის ორკესტრი განსაკუთრებით მიმზიდველად ასრულებს გედების ტბას. და გედის სიმღერას სულ უფრო ხშირად ვისმენთ თქვენი გუნდის კედლებიდან. ისიც მინდა აღნიშნო, რომ აშკარად 32-ზე მეტი პოლიტიკური ფუეტე გაქვთ შესრულებული და არც თუ წარმატებული დანიშნულებით და შედეგით და ალბათ ამიტომაც თქვენს მიერ ნებისმიერი შესრულებული აღარ იწვევს არც დამსახურებულ აპლოდისმენტებს. ნუ ახლა ბისზე საუბარი ხო ზედმეტია. აი ესეთი იყო ჩემი დღევანდელი პროლოგი, მეგობრებო. ტრადიციულად მას მალე ნახავთ ჩვენ სოციალურ ქსელში, არაჩვეულებრივ BMG-ზე, რომელიც მალე კიდევ უფრო გაშლის ფრთებს და ყველაზე ხარისხიან ამბებს ეკონომიკაზე და ბიზნესზე სხვადასხვა სატელევიზიო არხებითაც შემოგთავაზებთ. მანამდე კი გადავხედოთ 27 თებერვლის ამბებს. პრემიერ-მინისტრი უახლოეს პერიოდში საქართველოს გარემოსა და ჯანმრთელობის დაცვის 2018-22 წლების სამოქმედო გეგმის შემუშავებას აანონსებს. ქუთაისში ავტომანქანების ტროტუარებზე დგომას მერიის სამსახური გააკონტროლებს. ქუთათურების წესრიგზე ზრუნვით ადგილობრივი ხელისუფლება ეტაპობრივად კანონდარღვევების სანქციებსაც გაუმკაცრებს.
17-18 წლებში საქართველოში ჰიბრიდული ძრავის მქონე ავტომობილებიდან ყველაზე დიდი ოდენობით Toyota Prius-ის ავტომობილი შემოვიდა. ჩემი კომიტეტის ხდომა, ჩემი აზრით, სამარცხვინო იყო დღეს ჩემთვისაც და ყველასთვის. იმ გაგებით, რომ ქვეყანა ასეთი სხდომებით ვერ აშენდება. ბოდიში ვუხდი მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს. ჩემი ჩანაფიქრი არ იყო მათთვის სიტყვის არ მიცემა. აი ეს განცხადება გააკეთა ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანმა პიროვნებამ და ადამიანმა, საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარემ ეკონომიკური პოლიტიკისა რომან კაკულიამ გუშინ გვიან საღამოს პალიტრა ნიუსის გადაცემას 360 გრადუსში. მე საჭიროდ ჩავთვალე ყველა ჩემი დამოკიდებულების გათვალისწინებით ამ პიროვნების მიმართ, რომელიც ზუსტად ისევე დისტანციურად აღმოვაჩინე, როგორც თითოეულმა თქვენთაგანმა ქართულ ოცნებაში, ვაღიარებ, რომ ის ჩემთვის აღმოჩენა იყო და ზუსტად ასეთაც რჩება. მე რომან კაკულიას გამძლეობას უსურვებ და შემდგომ წარმატებებს და დარწმუნებული ვარ ყველა დასახულ მიზანს ის და მისი მსგავსი გულწრფელი პარლამენტარები აუცილებლად მიაღწევენ. მე ჩავეტია ჩემს ქრონომეტრაჟში. გამარჯობა ანა. გამარჯობა. დილა მშვიდობის. იმედია გამიგდელდა. ისეთი მიმოხილვა გააკეთე, რომ იზღა დამრჩენი ამ თემაზე გუშინ გაკეთებული განცხადებების კოლაჟი მხოლოდ დავაანასო და ის კომენტარები, რომელიც საკანონმდებლო ორგანოში მოწყობილ ნებაყოფლობითი მსახიობის თუ შემთხვევით მასში მოხვედრილების მონაწილეობით შედგა, ცოტა მოგვიანებით გავაცნოთ მაყურებელს. სხვათა შორის გუშინ პრემიერმა არ დაადასტურა მამუკა ხაზარაძის ნათქვამი იმასთან დაკავშირებით, რომ მის სახელზე წერილობითი მიმართვა არსებობს და მამუკა ხაზარაძე მოგვიანებით კიდევ თქვა, რომ ეს მიმართვა ნამდვილად არსებობდა და წერილიც არსებობს. თუ რამე ინფორმაციის მისთვის გადაცემა სურდათ, ბიზნეს ასოციაციის წევრებთან შეხვედრაზე შეეძლოთ პრემიერის თქმით მისთვის გაეზიარებინათ. ამ შეხვედრის არსებობა ბიზნესმენებმაც დაადასტურეს. დანარჩენზე კი უკვე ცოტა მოგვიანებით მოგიყვებით. ახლა სხვა თემებს უნდა გადავხედოთ საქმიანი დილის ეთერში. მოკლედ, 1 იანვრიდან დღემდე საქართველოს ეროვნულ ბანკში ცეცხლის გამცემ სუბიექტად რეგისტრაციაზე 157-მდე განაცხადია შესული. აქედან 62 პირი უკვე დარეგისტრირებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ მათ საფინანსო ბაზარზე ოპერირების დაწყებისათვის უფლება უკვე აქვთ. დარეგისტრირებული სუბიექტების 50%-ზე მეტი თბილისზე მოდის, დანარჩენი კი რეგიონებზე. 2019 წლის 1 იანვრიდან ცეცხლის გამცემი პირი, რომელიც 20-ზე მეტ პირზე გასცემს ცეცხლს, ვალდებულია, რომ ეროვნულ ბანკში დარეგისტრირდეს. სუბიექტებს დარეგისტრირება 30 აპრილამდე შეუძლიათ. თუ კომპანიები ეროვნულ ბანკში არ დარეგისტრირდებიან, მათ მხოლოდ 2019 წლის 1 იანვრამდე გაცემული და ცეცხლის კრედიტის დაფარვასთან ამოღებასთან დაკავშირებული ოპერაციების განხორციელების უფლება ექნება. ცეცხლის გამცემის სუბიექტის სარეგისტრაციო მოსაკრებელი კი 10,000 ლარია. ცენტრალური ხელისუფლება მუნიციპალიტეტებში ამბულატორიების ასაშენებლად 20 მილიონს გამოყოფს. დავით სერგეიკოს ინფორმაციით, მთელი საქართველოს მასშტაბით სულ 363 ამბულატორია უნდა აშენდეს და გარემონტდეს. ასევე დაიწყება რაიონული დახმარების სადგურების აშენებაც. მინისტრმა გუშინ თქვა, რომ პროექტი 2 წლის განმავლობაში განხორციელდება. მუნიციპალიტეტებმა უნდა შეასრულონ შემდეგი სამუშაო, რომ მთელი საქართველოს მასშტაბით წინასწარ განსაზღვრულ მაქსიმალური საჭიროებების ადგილას 300-ზე მეტი 363 სოფლის ამბულატორია აშენდება, ნაწილი ახალი 100-ზე მეტი და დანარჩენი გარემონტდება უკვე არსებულები. რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან გურჯაანის მუნიციპალიტეტს დამატებითი თანხა გამოიყო და ბიუჯეტი 3,800,000 ლარით არის გაზრდილი. მერის საფინანსო სამსახურის უფროსის ნატო გონგაძის ინფორმაციით, სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხა გაორმაგდა და 520,000 ლარი გახდა. სკოლების მცირე ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის კი გათვალისწინებული იყო 450,000 ლარი, ამას კიდევ 460,000 ლარი დაემატა. ადგილობრივი ბიუჯეტით მისი თქმით გაზრდილია სკოლებისა და ბაღების, ასევე გზების რეაბილიტაციის დაფინანსება. ამ წელს ბიუჯეტი უკვე 22 მილიონი ლარი გახდა, თავიდან ის 15 მილიონი ლარი იყო. ამასთან ერთად საზოგადოებრივი ჯანდაცვის C-ჰეპატიტის პროგრამის განსახორციელებლად დამატებით 24,700 ლარია გამოყოფილი.
უახლოეს პერიოდში საქართველოს გარემოსა და ჯანმრთელობის დაცვის 2018-22 წლების სამოქმედო გეგმა შემუშავდება. ეს უკვე პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გუშინ მთავრობის ხდომის დაწყების წინ გამართულ ბრიფინგზე თქვა. ის აღნიშნავს, რომ გარემოს დაცვა და მწვანე ეკონომიკის განვითარება ხელისუფლების ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. შესაბამისად, საჭიროა საკითხისადმი კომპლექსურად მიდგომა და კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღება. მთავრობის ხელმძღვანელის მხრიდან მედიისათვის არსებული ინფორმაციით ასევე გაიცა დავალება საბჭოს წევრი უწყობების ხელმძღვანელების მისამართით, რომ საქართველოს მასშტაბით გაკეთდეს სასმელი წყლით მომარაგების სიტუაციური ანალიზი და გაიწეროს სამოქმედო გეგმა ამ მიმართულებითაც. ჩვენ მნიშვნელოვნად მიგვაჩნია, რომ კომპლექსურად მივუდგეთ ამ საკითხს და მივიღოთ კონკრეტული გადაწყვეტილებები. შესაბამისად, არის გაცემული დავალება, რომ უმოკლეს მადებში იქნას მომზადებული ახალი სამოქმედო გეგმა და ამ საკითხის პრიორიტეტულობიდან გამომდინარე გეგმის შესრულებას ზედამხედველობას გაუწევს სპეციალური საკოორდინაციო საბჭო, რომელიც წარმოადგენს საქართველოს მთავრობის სათათბირო ორგანოს და მას მე პირადად უხელმძღვანელებ. აქ იქნებიან ჩართული ამავე დროს საერთაშორისო ორგანიზაციები, სხვადასხვა ექსპერტები, სამოქალაქო საზოგადოება და მე დღესვე მოვახდენ ამ დავალების გაცემას საბჭოს წევრი უწყებების ხელმძღვანელებზე, რომ საქართველოს მასშტაბით გაკეთდეს სასმელი წყლით მომარაგების სიტუაციური ანალიზი და გაიწეროს სამოქმედო გეგმა ამ მიმართულებით. სახალხო დამცველმა ანგარიში, რომელიც უფთა ჰაერზე უფლების მნიშვნელობას მისი სრულფასოვნად რეალიზების კუთხით ქვეყანაში არსებულ გამოწვევებს და მათი გადაჭრის გზებს ასახავდა საზოგადოებრივი ტრანსპორტის მხრიდან უხარისხო საწვავის გამოყენებაზე მიუთითა. დედაქალაქში ეტაპობრივად ხდება მუნიციპალური ტრანსპორტის ახლით ჩანაცვლება, თუმცა აღსანიშნავია, რომ ავტობუსები მოიხმარს დიზელის საწვავს, რომლის ხარისხით საქართველოში არ შეესაბამება ევროკავშირის სტანდარტს. ამის შესახებ სწორედ სახალხო დამცველის ანგარიშია ნათქვამი. ამ ანგარიშის მიხედვით მუნიციპალური ტრანსპორტი ტექნიკური გამართულობის მიუხედავად დაბინძურების საფრთხეს ქმნის. სახალხო დამცველმა საწვავის ხარისხის მონიტორინგიც ჩაატარა, თუმცა უნდა აღვნიშნოთ, რომ შემოწმება გასული წლის მონაცემებს არ იძლევა და შედარებით ადრეა ის განხორციელებული. 2016 წელს სინჯები აღებული იყო და შეფასებულია 9 ავტოგასამართის სადგურიდან, ხოლო 2017 წელს 18 სადგურიდან, რაც ძალიან მცირე რიცხვია. მართალია 2018 წელს 153 ავტოგასამართის სადგური შემოწმდა, თუმცა მათგან 136 ობიექტიდან იქნა აღებული მხოლოდ ბენზინის სინჯები და მაშინ მხოლოდ ტყვის შემცველობა განისაზღვრა. ამდენად არც გასულ წელს ჩატარებული მონიტორინგი შეიძლება იყოს მიჩნეული ეფექტური ზედამხედველობის ფორმად, აღნიშნულია თავად ანგარიშში. ავტოტრანსპორტის 91% 10 წელზე უფრო ძველია. ამის შესახებ ავტოპარკის 2017 წლის მონაცემებში ვკითხულობთ. შინაგან საქმეთა სამინისტრო აღნიშნავს, რომ ავტოპარკის მნიშვნელოვანი ნაწილი 2008 წლამდეა წარმოებული. რაც შეეხება ახალ 3 წლამდე ასაკის ავტოსატრანსპორტო საშუალებებს, ისინი ავტოპარკის მხოლოდ 1,2% შეადგენს. აღსანიშნავია, რომ ავტოპარკი საქართველოში ყოველწლიურად მზარდია. 2017 წელს ზრდის მაჩვენებელი 5% საჭარბებდა. უწყება აღნიშნავს, რომ 2017 წლის მონაცემებით ავტოპარკის თითქმის 82% მსუბუქი და მსუბუქი მაღალი გამავლობის ავტომობილები იყო. ამასთან ოფიციალური მონაცემებით სამგზავრო ავტომანქანების წილი საქართველოს ავტოპარკში 4,3, ხოლო სატვირთოების 8%-ია. 2017-2018 წლებში საქართველოში ჰიბრიდული ძრავის მქონე ავტომობილებიდან ყველაზე დიდი ოდენობით Toyota Prius-ის მარკის ავტომობილი შემოვიდა. Toyota Prius-ის ყველაზე მსხვილ იმპორტიორ ქვეყანას ამერიკის შეერთებული შტატები წარმოადგენს. საქართველოში ბოლო 1 წლის განმავლობაში ჰიბრიდული ავტომობილების რაოდენობა დაახლოებით 55%-ით, ანუ 9079-ით გაიზარდა. ოფიციალური სტატისტიკის თანახმად 2017 წელს ქვეყანაში 16471 ჰიბრიდული ავტომობილი შემოვიდა, ხოლო 2018 წელს 25550. უწყება აღნიშნავს, რომ 2017 წელს საქართველოში ჯამში 17289 ჰიბრიდული და ელექტრომობილი შემოვიდა, ხოლო 2018-ში 26397.
კომუნიკაციების კომისიამ IDS ბორჯომის მიერ ბურგალა პლუსისათვის ხელშეშლის ფაქტი ვერ გამოავლინა და საჩივარი დაუშვებლად ცნო. ხადურის უწყობა მოკვლევა შეპესე ბურგალა პლუსის საჩივრის შესაბამისად დაიწყო. მომჩივანი აპელირებდა იმ გარემოებაზე, რომ IDS ბორჯომის საქართველოში შეპესე IDS ბორჯომის ბევერიჯის კომპანიის საქართველოს ფილიალი, რომელიც მინერალური წყალი ბორჯომის მწარმოებელია, სავაჭრო ქსელში შეძენილ პროდუქციაზე არ გასცემდა შესაბამისობის დეკლარაციას, რის გამოც შეპესე ბურგალა პლუსი ვერ ახორციელებდა პროდუქციის ექსპორტზე გატანას. საჩივარში მითითებულ ერთ-ერთ სადავო ქმედებას წარმოადგენდა ის ფაქტი, რომ მწარმოებელმა მიმართვისთანავე არ გასცა შესაბამისობის დეკლარაცია და დამატებითი ინფორმაცია და დოკუმენტები მოითხოვა, თუმცა შესაბამისი მარეგულირებელი კანონმდებლობის ანალიზის და სხვადასხვა სახელმწიფო დაწესებულებებთან გამართული კონსულტაციების შედეგად გამოიკვეთა, რომ ამ შემთხვევაში ადგილი არ ქონია გაუმართლებელ კანონს საწინააღმდეგო ან არაგონიურულ მოთხოვნებს, რომელიც გარკვეულწილად საბაზრო ძალაუფლების ბოროტად გამოყენების შემთხვევის არსებობის მინიმალურ ალბათობასაც შექმნიდა. მართლი პარტიის მხრიდან ვისელ ჯგუფს ეწოლა ჯგუფის დამფუძნებელი ჭორს უწოდებს. მინდა აღვნიშნო, რომ ბოლო წლებში ასეთი სახის ჭორი არ ფსმენია, ნამდვილად კარგის მიმანიშნებელია. ეს არის ჩვეულებრივი ჭორი. ჩვენ ჩვეულებრივ რეჟიმში ვაგრძელებთ განვითარებას და ფუნქციონირებას, ამბობს სოსო ფხაკაძე მედიასთან საუბრისას. ფხაკაძეს მედიაში გავრცელებულ იმ ინფორმაციაზე მოუხდა ასევე კომენტირების გაკეთება. თითქოს ბიძინა ივანიშვილი მათ კომპანიაში წილების დათმობას აიძულებდა. მან თქვა, რომ TBC ბანკის თემაზე საუბრისას ასევე, რომ ამ ეტაპზე ყველაფერი გარკვეულია და ვისოლთან დაკავშირებით კითხვის ნიშნები არ არსებობს მისთვის. ქუთაისში ავტომანქანების ტროტუარებზე დგომას კი მერიის სამსახური გააკონტროლებს. ქუთაისის მერიის ინფორმაციით მუნიციპალიტეტის მთავრობამ მონიტორინგი ქალაქის მასშტაბით ტროტუარებზე ავტომანქანების უნებართვო დგომის მიმართულებით აქტიურად დაიწყო. პირველ ეტაპზე ზედამხედველობის სამსახურის მიერ ყველა ფაქტის გამოვლენა და გაფრთხილების დოკუმენტით ინფორმირება მოხდება სამართალდარღვევის შესახებ. განმეორების შემთხვევაში კი უკვე კანონით გათვალისწინებული იძულებითი ღონისძიებები მიიღება. ქუთაისში აქტიურად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული პროექტები, მათ შორის ფეხით მოსიარულეთა ბილიკების, ანუ ტროტუარების კეთილმოწყობა. ხის სათამაშოების მწარმოებელმა კომპანია ჯეოთოისმა ქართულ ბაზარზე ოპერირება რამდენიმე წელია, რაც დაიწყო. 6 თვის წინ კი მათ რებრენდინგის შედეგად სახელწოდება კუპიკით გააგრძელეს უკვე მუშაობა და ადგილობრივ ბაზარზე შესაბამისად პროდუქციის წარმოდგენა. კუპიკმა სულ ცოტა ხნის წინ თავისი პროდუქციის ასორტიმენტი გააფართოვა და ბავშვების, საწოლების და სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთების წარმოებაც დაიწყეს. რა პრობლემებს და სირთულეებზე აქვთ მათ კონკრეტული ვთქვათ შეხება, რას აწყდებიან მუშაობისას. ქართველი ხის სათამაშოების მწარმოებლები ამ თემით უკვე ანუკა ჯეხაძე დაინტერესდა და კუპიკის საწარმოსაც ესტუმრა. ნახოთ რა დახვდა იქ. კომპანია კუბიკი თავისი ახალი ბრენდირებით სულ რაღაც 6-7 თვეა, რაც ბაზარზე გამოსული ახალი ბრენდით. ჩვენი ძირითადი პროდუქციის მიმართულებები გახლავთ ხის სათამაშოები, რომლის მთავარი დანიშნულებაც არის როგორც განმავითარებელი, ისე საგანმანათლებლო კუთხით. ყოველთავარი კონკურენტი არის ამ ეტაპზე აზიური ბაზრიდან შემოსული სათამაშოები, რომლებიც სამწუხაროდ უმეტესობა მათგანი მავნე არის. ამის ზუსტად ამის გამო ვიბრძოდით ამდენი ხანი და საბოლოო ჯამში მივახციეთ იმ შედეგს, რომ სახელმწიფომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მოახდინოს გარკვეული რეგულაციების შემოღება. ძალიან ბევრი ახალი კომპანია გაიხსნა, გამოჩნდა საქართველოს ბაზარზე, რომელიც დაკავებულები არიან სათამაშოების წარმოებით, რასაც მივესალმები, ძალიან კარგია, მაგრამ სამწუხარო ფაქტი არის ერთი, რომ ყველა თითქმის ყველა კომპანია არის ეგრეთ წოდებული handmade, ანუ ხელით კეთდება ეს ყველაფერი, არ არის იქ საწარმოო პროცესები, რაც ძალიან სამწუხაროა და არის ეს ყველაფერი იმიტომ, რომ სხვადასხვა საფინანსო ინსტრუმენტები, რომელიც საჭიროა ზოგადად კომპანიის განვითარებისთვის, არ არის ისე თავისუფლად ხელმისაწვდომი. საცალო ქსელისთვის ზოგადად სათამაშოები არ არის პირველი კატეგორიის პროდუქტი, სადაც მან ფული უნდა რომ ჩადოს. პრაქტიკულად საცალო ქსელს შენ გადაყვანილი ყავხარ რეალიზაციაზე. ანუ რეალიზაციის პრინციპი რა არის? რეალიზაციის პრინციპი არის, რასაც გაყიდი, იმას მოგცემ, მაგრამ როდის გაყიდი და ვაფშე გაყიდი თუ არა, ესეც კაცმა არის. შესაბამისად, ანუ აქაც ასე ვთქვათ დაუგეგმავი ფინანსური cash flow აქვს, ასე ვთქვათ, კომპანიას, რაც თავისთავად იწვევს ისევ და ისევ იმას, რომ კომპანია ვერ ისკავს, რომ აიღოს დამატებითი
სესხი იქნება, ეს ლიზინგი იქნება თუ სხვა საფინანსო რესურსი. სახელმწიფო შესყიდვებში ცოტა გარკვეული პრობლემები გვაქვს. საბავშვო ბაღები ყიდულობენ ქაოტურად სათამაშოებს, არ არის დადგენილი რაღაცა ნორმატივის სტანდარტი, შესაბამისად წარმოებულობა კიდე ერთხელ არ იცის რა მოთხოვნას დააყენებს საბავშვო ბაღის შემდეგ წელს რომ მოემზადოს. მე მესმის რომ საბავშვო ბაღებს ჭირდებათ როგორც ხის სათამაშო, ისე პლასმასის სერვილის სათამაშო, სხვადასხვა ტიპის სათამაშოები, ეს აბსოლუტურად კარგად მესმის, მაგრამ რაღაც მომენტში გასათვალისწინებელია ის, რომ საქართველოში ჯერჯერობით მხოლოდ ხის სათამაშოები იწარმოება. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია, რომ სახელმწიფომ მიიღოს გარკვეული გადაწყვეტილება, რომ ხის სათამაშოების შესყიდვის ტენდერი ცალკე ლოტად გამოყოს, იმიტომ რომ ელემენტარულად სხვა შემთხვევაში კარტონი წარმოებული ვერ მიიღოს მონაწილეობას. რაც შეეხება სამომავლო გეგმებს, გეგმები საკმაოდ დიდია, მოლაპარაკება პრაქტიკულად დასრულებული გვაქვს ჩვენ ჩეხ პარტნიორებთან და წლის ბოლოს სავარაუდოდ უკვე რბილი ხალიჩების საწარმოოს გავხსნით. ეს ყველაფერი კეთდება არა მარტო იმიტომ, რომ ჩვენ გარკვეული სარგებელი მივიღოთ, დამერწმუნეთ, მთელი ამ ხრის განმავლობაში სათამაშოების ბიზნესში ვარ ჩართულები მე და ჩემი პარტნიორი, სულ იმას ვთქვით, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც იწყებს ამ ბიზნესს, პირველ რიგში დავარიგოთ, რა როგორ უნდა გააკეთოს და ანუ რომ არ გადაეყაროს იმ პრობლემებს, საპრობლემოსაც ჩვენ ვიდექით ხოლმე. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის დროს საქმიანი დილაში გარემოს ეროვნული სააგენტო ინფორმაციები ტრადიციულად გვამარაგებს. მათი ცნობით, ამინდი საქართველოში დღეს განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან მოქმედი შედარებით თბილი და ნოტიო ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია შესაბამისად რო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება დასავლეთ საქართველოს უმეტეს და აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში იქნება ნალექი, მთაში კი თოვლ-ჭყაპი. ზოგან იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარით. სოხუმში მაგალითად იწვიმებს და 9 გრადუსი ამოსალოდნელი, წვიმას ელოდებიან ბათუმსა და ქობულეთში და ორივე შემთხვევაში მაქსიმალური ტემპერატურა 8 გრადუსი იქნება. 6 გრადუსამდე გათბება მხოლოდ ჰაერი ქუთაისში და აქაც წვიმა ანავარაუდები. ზუგდიდში 7 გრადუსი იქნება და იწვიმებს, ნალექიანი წვიმიანი დღე ელოდება თანაკლიაში, სადაც 8 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ანალოგიურად ოზურგეთში აქაც წვიმა და 8 გრადუსი დაფიქსირდება. ონში თოვლ-ჭყაპია ამოსალოდნელი და მაქსიმუმ 3 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. გორსა და ცხინვალში 7 გრადუსი იქნება და მცირე თოვლ-ჭყაპი. მარნეულში 8 გრადუსამდე გათბება ჰაერი, 9 გრადუსი იქნება რუსთავში, ახალციხეში კი თოვლ-ჭყაპის ფონზე მხოლოდ 5 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურული მაჩვენებელი. გორჯომში შესაძლოა იყოს ასევე მცირე თოვლ-ჭყაპი და 6 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ბაკურიანში ყინავს 0 გრადუსი იქნება და მოთოვს. რაც შეეხება ახალქალაქს, აქაც ყინვა და თოვლი ამოსალოდნელი, ისევე როგორც სტეფანწმიდაში, თუმცა აქ შესაძლოა იყოს მცირე თოვლი. თელავში უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე და 9 გრადუსი იქნება. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებას ველოდებით, უმეტესად უნალექოდ ჩაივლის დღე იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარი და დღის მეორე ნახევარში შესაძლოა არის რომ ეს ქარი გაძლიერდეს კიდეც, მაგრამ დარწმუნებული ვარ თბილისში უკვე ესეც აღარ გვიგვირს. მაქსიმალური ტემპერატურა კი დედაქალაქში 9 გრადუსი იქნება დღეს. აი ასე ამინდი გველოდება 27 თებერვალს, სულ რამდენიმე დღეც, შეიძლება ითქვა საათიც და გაზაფხულიც უნდა დადგეს, თუმცა ნახოთ როგორ შევხვდებით გაზაფხულს, როგორი ამინდებით, იქამდე კი დღევანდელ დღეს საქმიანად უნდა შევხვდეთ და საქმიანი დავიწყოთ, რა თქმა უნდა, ჩვენ სტუმრებთან ერთად, საქმიანი დილის ეთერში სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ. შოვის კურორტის განვითარებაზე უძრავი ქონების განვითარების კომპანია სიმეტრია იზრუნებს. ამისთვის მათ თანამშრომლობაზე ყაზახურ ბიზნეს ჯგუფთან, რომელიც კურორტის 60% ფლობს, ხელშეკრულება გააფორმეს. რაც გეგმავს კომპანია და რაც მოიცავს პროექტი, ამაზე სულ რამდენიმე წუთში სტუმრებთან ვისაუბრებთ. იქამდე ელენე გოგბერაშვილის სიუჟეტი ვნახოთ და გავარკვევთ ცოტა უფრო მეტი ინფორმაციით ამ თემის გარშემო.
შოვის კურორტის 60%-ის მფლობელ ბიზნეს ჯგუფთან თანამშრომლობის ხელშეკრულება ოფიციალურად უკვე გაფორმდა, რაც იმას ნიშნავს, რომ შოვის კურორტის განვითარებაზე უძრავი ქონების განვითარების კომპანია სიმეტრია იზრუნებს. სიმეტრია სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარის განმარტებით კურორტის განვითარებაზე მათი კომპანია 60 მილიონი დოლარის ინვესტიციას მოიზიდავს. კვლევები ადასტურებს, რომ ამ კურორტის განვითარებით შეიძლება რეგიონში ავიყვანოთ 56,000-მდე საშუალო და მაღალშემოსავლიანი დამსვენებელი, რაც უპირობოდ არის ეკონომიკურად გახდება და უზრუნველყოფს ეკონომიკურ ლოკომოტივს რეგიონის განვითარებაში და რეგიონის მაცხოვრებლებს მოუტანს სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას. და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენ გუნდს ალბათ ყველაზე მეტად ამოტივირებს და სახელმწიფოებრივადაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, მსგავსი ტიპის პროექტები აუცილებლად შეასრულებენ ერთგვარი შემაკავებელი ბარიერის ფუნქციას მცოცავი ოკუპაციის წინააღმდეგ. უნიკალური ბალნეოლოგიური პირობებიდან გამომდინარე სიმეტრია პირველ ეტაპზე კურორტის ტერიტორიის საფუძვლიანად გამოკვლევას გეგმავს, რაშიც ქართულ მხარეს ავსტრიელი და გერმანელი კონსულტანტები დაეხმარებიან. ჩვენ დასაწყისში ვაპირებთ თანამშრომლობას საერთაშორისო კომპანიასთან, ეს არის ავსტრიული კომპანია, რომელიც დააგეგმარებს მთლიანად ამ კურორტს, ისე როგორც საერთაშორისო სტანდარტები მოითხოვს, ასევე ის მინერალური წყლები, რომელიც ტერიტორიაზე არის განთავსებული, ჩვენ ვაპირებთ, რომ შევასწავლინოთ გერმანელ ბალნეოლოგებს და გაიწერება შესაბამისი პროცედურები, რომელსაც უკვე გამოვიყენებთ კურორტის ფუნქციონირებისას. შოვის კურორტის განვითარების პროექტ სიმეტრია ყაზახურ ბიზნეს ჯგუფთან თანამშრომლობით განახორციელებს. სწორედ შოვი რიზორტი ფლობს დღეს კურორტის ტერიტორიების დაახლოებით 60%-ს. ჩვენ აქ 2006 წლიდან ვიმყოფებით. ამ ხნის განმავლობაში ბევრი რამ მოხდა, კარგიც და ცუდიც. დიდი ხნის ძიების შემდეგ უკვე რამდენიმე წელია კომპანია სიმეტრიასთან თანამშრომლობთ. დღეს დავდეთ მათთან შეთანხმება იმ აქტივების განვითარებაზე, რაც გვაქვს. ძირითადად ეს არის კურორტის შოვი. კომპანია სიმეტრიას მაღალი პროფესიონალიზმი ახასიათებს და ამ ხნის განმავლობაში ძალიან სანდო ურთიერთობები ჩამოგვეყალიბდა, რაც დადებით გავლენას ახდენს ამ პროექტების განვითარებაზე. პროექტის ავტორებს უახლოეს მომავალში შოვი მაღალი სტანდარტების შესაბამის კურორტად წარმოუდგენიათ, რომელიც წელიწადში 56,000-მდე საშუალო და მაღალშემოსავლიანი დამსვენებლების მოზიდვას შეძლებს. შოვი საქართველოსთვის ნამდვილად განსაკუთრებული ადგილია. მას ნამდვილად ყველა რესურსი აქვს, რომ სრულიად უნიკალური შესაძლებლობა გააჩინოს ტურისტული მიმართულებით. მე მთელი ბავშვობა შოვში მაქვს გატარებული. თავისთავად პროექტი, რომელზეც სიუჟეტით დავიწყეთ საუბარი, ბიზნეს მედია საქართველოსთვის ზე პრიორიტეტული და საინტერესოა. ამაზე ცოტა მოგვიანებით გეტყვით კიდეც ღიად რატომ. და ახლა უფრო მეტ თვითონ პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვან სენტიმენტებს გაუღვიძებს, დარწმუნებული ვარ ყველას, უკვე ჩვენ სტუმრებთან გიორგი ჯახუტაშვილი, იგი უძრავი ქონების განვითარების კომპანია სიმეტრია სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეა და ჩვენთან ერთად არის ტარიელ გაბუნია. იგი სიმეტრიას დირექტორი გახლავთ. დილამშვიდობის ბატონებო, მიხარია რომ ჩვენთან ერთად. მოდი დავიწყოთ შემდეგით. გიორგი, რა მასშტაბის პროექტზეა საუბარი და რა მოცულობის ინვესტიცია იგეგმება? აი ესე გავხსნათ ეს თემა და მე უკვე გავხურდებით ამას. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. ნამდვილად ჩვენი გუნდით ასეთივე ენთუზიაზმით არის ჩართული ამ პროექტში და არა მარტო ფინანსური და მატერიალური მოტივებით, არამედ სრულიად რაღაც სახელმწიფოებრივი და ძალიან გვინდა აღნიშნული ტერიტორიის და აღნიშნული რეგიონის განვითარება. ჩვენ წამს რომ ეს ნამდვილად ამის მომტანია. მასშტაბები საკმაოდ დიდი არის და ახლობით 60 მილიონი დოლარის ინვესტიციაზეა საუბარი წინასწარი გათვლებით, თუმცა ეს რა თქმა უნდა მოხდება ამ ციფრის მოდიფიცირება უკვე დაზუსტებების მიხედვით. საუბარია კურორტზე, რომელმაც წელიწადში უნდა მიიღოს დაახლოებით 56,000 ტურისტი. ოღონდ ეს ტურისტი იქნება საშუალო და მაღალშემოსავლიანი, რა თქმა უნდა ეს არ გამორიცხავს საბიუჯეტო ტურისტებს, თუმცა ეს მთელი ინფრასტრუქტურა მოემსახურება 56,000-მდე ადამიანს, რაც საკმაოდ მასშტაბური ციფრი არის იმისათვის, რომ ონის მუნიციპალიტეტი ყველაზე ღრმა წერტილი, ესე ვთქვათ, რაჭის რეგიონში ავიდეს ტურისტი და გაიაროს მთელი ეს
ინფრასტრუქტურა. რაჭას ფაქტია ჭირდება დახმარება, თქვენ შოუში არჩიეთ ამ ნაწილში და ისიც ცხადი არის აი ამ რენდერების ფონზე და იმ რიცხვის ფონზე, რაც თქვენ დაასახელეთ, რომ ძალიან დიდ სამუშაოებზე არის საუბარი. წინასწარი მოკვლევა დაახლოებით რაზე გაქვთ ჩატარებული, რა ინფორმაცია გაქვთ მოგროვებული, როდესაც ვიდრე ამ პროექტზე მუშაობას დაიწყებდით, დარწმუნებული რომ ამ მიმართულებითაც ბევრს იმუშაობთ, როცა ამ ხელა ვთქვათ პროექტს ეჭიდებით. ჩვენ ამ ეტაპზე ძალიან სიღრმისეული კვლევები არ აქვს, ეხლა ვიწყებთ სიღრმისეული კვლევების ჩატარებას, თუმცა ძალიან ბევრი კვლევა არის ტურიზმის სფეროსთან მიმართებაში ჩატარებული, ჩვენც რა თქმა უნდა წინასწარი კვლევები ჩატარებული გვაქვს, სოფლიოში ძალიან მზარდი ტენდენცია არის ბალნეოლოგიური და გამაჯანსაღებელი ზოგადად ჯანმრთელობის მიმართულებით ტურიზმისა და შესაბამისად აი ეს სეგმენტი, რომელიც საქართველოში უნდა ჩამოვიყვანოთ, ეს აღმოსავლეთ ევროპა იქნება თუ ესეთ ქვეყნების ტურისტები, ნამდვილად მზარდი ბაზარია და არ გაგვიჭირდება აღნიშნული მოცულობის იქაყვანა თუ შესაბამისი ინფრასტრუქტურა ნამდვილად შექმნით. დარწმუნებული ვარ და იმედი მაქვს რომ იქნება შექმნილი. გვიან ხდება უბრალოდ ყველაფერი ცოტა რაჭაში და იმიტომ მივიდა სიმეტრიას ეხეთორე. რამდენი ხანია ამ თემაზე? ხო რაჭულები ხართ? არა. მე ჩემი ჯვარია წარმომავლობით რაჭიდან და ეხლა ნინა კობახიძე გადმოხტარა აქა. გვიან მე მაინც ვიწყებთ საქართველოსაც უნდა ამოვარდნილო და ამოვარდება და რას ისახავს მიზნად რეალ გაფორმებული მემორანდუმი, რა ტიპის გზავნილია ეს საზოგადოებისთვის და რას მოსწავებს თავად ბიზნეს პროცესისთვის. მოგესალმებით, კიდევ ერთხელ ძალიან მიხარია დილის ასეთ საქმიან ატმოსფეროში დაწყება და იმედი მაქვს რომ ამ პროექტთან დაკავშირებით არაერთხელ თქვენი გადაცემის სტუმრები. რაც შეეხება ჩვენი მიერ ყაზახურ ჯგუფთან გაფორმებულ ხელშეკრულებას, ეს მოიცავს მთლიანი შოვის კურორტის პოტენციალის შესწავლას და საინვესტიციო პროექტის მომზადებას. ეს არის ძალიან კომპლექსური, შრომატევადი სამუშაო, ვინაიდან როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ საუბარი არ გვაქვს ერთი კონკრეტული თუნდაც მაღალი კლასის სასტუმროს განვითარებაზე, აქ საუბარი არის მთლიანად კურორტის განვითარებაზე, სადაც სხვადასხვა ურთიერთდაკავშირებული მხარეები არსებობს, იქ არსებობს ადგილობრივი მოსახლეობა, ის ბიზნეს წრეები, რომლებიცაც იქ უძრავი ქონება გააჩნიათ, ამიტომ ეს არის ძალიან კომპლექსური საკითხი და თვითონ ჩვენი ხედვაც ასეთია, რომ ყველას ინტერესი უნდა იქნეს იქ გათვალისწინებული და შეიქმნას სიმეტრიული სარგებელი. ასე ვთქვათ, ამ პროექტიდან გამომდინარე. ამიტომ საბოლოო მიზანი არის, რომ შეიქმნას ისეთი საინვესტიციო პროექტი, რომელიც შესაძლებლობას მიცემს სწორედ იმ ინვესტიციის მოზიდვას, რაზეც გიორგი მისაუბრა. ამიტომ სამუშაოები წინ გვაქვს ძალიან ბევრი, შრომატევადი და ჩვენ ამისთვის მზად ვართ. ამ სფეროში ჩვენ ვართ. ცხადია, გიორგი მაც ისაუბრა კვლევებზე და ბუნებრივია, რომ დეტალურ კვლევებს ახლა დავიწყებთ, მაგრამ ტენდენციებზე ბუნებრივია ჩვენ გვაქვს წარმოდგენები, გვიდევს პულსზე, ხელი როგორ ვითარდება ის, რომ გამაჯანსაღებელი ტურიზმი არის ყველაზე მზარდი ტურიზმის სექტორი. ამიტომ წლებთან ერთად ნელა უფრო მეტი ადამიანი ინტერესდება იმით, რომ თავის ჯანმრთელობას, ასე ვთქვათ, უფრო მეტი ყურადღება დაუთმოს და ასეთი ტიპის კურორტებზე ვიზიტებიც სულ უფრო და უფრო მზარდია. ვის შეიძლება იყოს ეს ინვესტორები და გიორგის დაუბრუნდები კითხვებით იგივე ყაზახ პარტნიორებთან დაკავშირებით. Ვის შეიძლება იყოს ინვესტორი ამ პროექტისა და გარდა ვთქვათ BMG-ის პლატფორმის გამოყენებისა, როგორ გეგმავთ იმ შეთავაზებებს, საიმისოთ რომ ეხლა ბიზნესი არ არის ერთგვარად ღია კარის დღე, რა ტიპის ორგანიზაციაც არ უნდა გქონდეს ჩამოყალიბებული ღია კარის დღეებს ვერ გამოვაცხადებთ, მაგრამ რა ტიპის ინვესტორებისთვის არის ღია ეს პროექტი? ჩვენ ვფიქრობთ, რომ ის პოტენციალი, რაც ამ პროექტს გააჩნია, შექმნის ზუსტად იმ ინტერესს ინვესტორების მხრიდან, რაც ჩვენ გვჭირდება. აქ საუბარი არის ბუნებრივია ფინანსური ინსტიტუტების ჩართულებაზეც და ეს ინვესტორი და ინვესტორთა ჯგუფი შეიძლება იყოს ასე ვთქვათ რაღაც კონსტრუქციის სახით, რომლებიც გამოხატავენ დაინტერესებას ამ პროექტის მიმართ და პარტნიორობის შედეგად შედგება ზუსტად ის პროექტი, რაც ყველას ჩვენთანგანს გვინდა რომ განხორციელდეს. უშუალოდ ყაზახებთან ურთიერთობა რას გვინდა? არა, მანამდე მინდა რომ გიორგი ამ ინვესტორების ნაწილზე დაამატოს და მე გადავიღებ ინვესტიციის ნაწილს. აღნიშნულ პროექტში ინვესტიცია
ასევე გათვალისწინებული აქვს კურორტის მეპატრონესაც და მის ბიზნეს პარტნიორებს. Სუსტად ეს წინასწარი საქმიანობაც მაგას მოიცავს, რომ ჩვენ ყველანაირი რისკისგან გავანთავისუფლოთ პროექტი, მოვამზადოთ, რომ ის მზად იყოს ფულის ჩასადებად. მე ხაზი გავუსვი ჩვენ სიუჟეტში, მიცემულ ინტერვიუში და ეხლაც ვიტყვი, რომ 50 და 60 მილიონის ინვესტიცია საოკუპაციო ხაზთან 3 კილომეტრში ეს საკმაოდ დიდი რისკი არის და ამისთვის ინვესტორების დარწმუნება საკმაოდ დიდია, თუმცა აღნიშნული ბიზნეს ჯგუფი ფლობს კურორტის 60%-ს. 40% სხვა კერძო პირები და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია იმისთვის, რომ კურორტი ერთიანი სივრცედ განვითარდეს. ეს ერთიანი სივრცეთ განვითარება ზუსტად აი ამ 40% მეპატრონე პარტნიორები ადგილობრივ მესაკუთრებთან ერთად უნდა მოხდეს, რომ გახდეს ერთიანი კურორტი, რაც არის ავსტრიაში და სხვა ყველა ესეთ განვითარებულ ქვეყნებში და ჩვენ აი ამის სურვილი გვაქვს, რომ იყოს ერთიანი სივრცე, არ იყოს ეს ფრაგმენტული, არ იყოს წერტილოვანი და იყოს ერთიანი შეთავაზება, რაც უპირობოდ არის წარმატება. დღეს არ არის ინვესტიციების პრობლემა მსოფლიოში, ფულის პრობლემა, ამას გულისხმობ არის საინვესტიციო პროექტების დეფიციტი, გამართული ურისკო, რომელსაც ასევე მთავრობა მხარს უჭერს, კერძო ბიზნესიც გაითავისებს, რომ ეს ერთობლივად უნდა მოხდეს და ჩვენ ამისთვის ზუსტად სიმეტრიის გუნდი ამისთვის იქნება მოწადინებული და მობილიზებული. უშუალოდ ყაზახების მონაწილეობა რაში გამოიხატება? ისინი ფლობენ ტერიტორიას, თქვენ იქნებით მენეჯმენტში იმისა, რომ ინვესტიციები მოიზიდოთ ეს პროექტი განხორციელდეს თუ მათი მხრიდანაც იქნება გარკვეული თანხები, უკვე გაქვთ ამაზე შეთანხმება? რა თქმა უნდა, პირველ რიგში 2006 წლიდან ეს ბიზნეს ჯგუფი ფლობს კურორტის შოვის ტერიტორიის 60%-ზე ძალიან მნიშვნელოვანი ხაზგასასმელი ფაქტორია. რა თქმა უნდა, წინასწარი სამუშაოები ეს არ არის უბრალოდ კვლევები, დაახლოებით ჩვენ 1.200.000 ლარი გათვალისწინებული წინასწარი სამუშაოების ჩასატარებლად, ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს საუბარი და წინასწარი მოლაპარაკებები საერთაშორისო კვლევით კომპანიებთან და ორგანიზაციებთან, რომელიც არ არის იაფი მომსახურება, ასევე დაწყებული გვაქვს საუბარი საერთაშორისო გეგმარებლებთან ტერიტორიების და ეს გენერალური გეგმა შესაქმნელი მთლიანი შოვის, მთავრობაც აკეთებს პარალელურად გარკვეულ გეგმას, მაგრამ ჩვენ გარკვეულ დაზუსტებებსაც მაინც ვაპირებთ, იმიტომ რომ ეს კონკრეტული ბიზნეს საჭიროებიდან უნდა ამოვიდეს და ფუნქციონალიდან უნდა ამოვიდეს და რა თქმა უნდა წყლები. ეს წყალი, კლიმატი და პალნეოლოგია ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა, გაჯანსაღება ძალიან მნიშვნელოვანი კატეგორია არის ამ კურორტის და 16 უნიკალური წყლის დამუშავება, შესწავლა, თუ რა მიმართულებით უნდა მოხდეს გამოყენება, რომელი ჯანმრთელობის პრობლემის მოგვარებას მოემსახურება, რომელი წყალი და რა პროცედურით, ესე ძალიან მნიშვნელოვანი დიდი პროექტია. ამას გარდა ეს არ არის მარტო კურორტის შოვი. კურორტის შოვი არის 65 ჰექტარი გეოგრაფია, თუმცა აქედან 30 ჰექტარი არის ტყე, 35 არის მასივი, მაგრამ ირგვლივ არის მთლიანი რაჭის რეგიონი და ქვემო და ზემო. რომელიც ავტომატურად უნდა განვითარდეს და ეს იქნება მნიშვნელოვანი ბიძკი მათ შორის. ჩვენ კურორტ შოვს უყურებთ ერთიან მიზიდულობის ადგილს, სადაც იქნება ყველანაირი შიდა ინფრასტრუქტურა, რომ ოჯახური წყვილის ბესტეიჯერები, როგორც ქვია, საუკეთესო ასაკის მქონე წყვილების და უბრალოდ ბუნებით და ჯანმრთელობით დაინტერესებული ტურიზმის სეგმენტი მივიზიდოთ, თუმცა ირგვლივ უნდა იყოს საკმაოდ დიდი ატრაქციების არჩევანი, დაწყებული სანადირო მეურნეობებიდან დასრულებული პილიგრიმული სანახაობებით. თქვენ მთავრობა ახსენეთ, რომ მთავრობას თავისი გეგმა აქვს და ამაზე ჩვენ მოგვისმენია კიდეც ხალხის წარმომადგენლების კომენტარები. რა ტიპის თქვა თანამშრომლობა არის, რა ტიპის კონსულტაციები უკვე შედგა და რას ელოდებით მომავალში მათი მხრიდან რა შეიძლება იყოს თქვენთვის დამხმარე, ან მათ რა მოთხოვნები აქვთ იმისათვის, რომ რეალურად რეგიონში სრულად უნდა შეიცვალოს მიმართულებით მიზიდულობის ცენტრის თქვა წარმოშობა, ნიშნავს, რომ გარშემო ადგილობრივი მაცხოვრებლებისთვისაც იცვლება, ხო, რეალობა. რა კომუნიკაცია გაქვთ და რა კონსულტაციების რეჟიმში ხართ? მთავრობასთან დაწყებული გვაქვს საკმაოდ მჭიდრო კომუნიკაცია, ჩართული არის ამ შემთხვევაში აწარმოე საქართველოს, როგორც ეს თქვა, მაკოორდინებელი რგოლი. აქ ძალიან კომპლექსურია და ძალიან ბევრ სტრუქტურასთან არის სამუშაო. დაწყებული ონის მუნიციპალიტეტი, ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელმაც ეს გენერალური გეგმა უნდა შეითანხმოს და გარკვეული შეზღუდვები და რეგულაციები დააწესოს. წიაღის ეროვნული სააგენტო, რომელიც ფლობს წყლის რესურსებს, უძრავი ქონების სააგენტო ეკონომიკის, რომელიც ფლობს გარკვეულ მიწებს, რომლებიც გასხვისებაც მიმდინარეობდა და რაღაც გარკვეული საკუთრებების დაკანონება. მოკლედ ძალიან კომპლექსური არის ეს მიმართულება.
მიმართულება, ასევე ინფრასტრუქტურის სამინისტრო ძალიან მნიშვნელოვანია კანალიზაციის და წყალგამწვევი ნაგებობების მიმართულებით, გზა, გაზი, ელექტროენერგია, ეს იმხელა ჩამონათვალია, რომ საკმაოდ დიდი სამუშაო მოგვიწევს წინ, თუმცა ჩვენ ეს არ გვაშინებს, არიან სახელმწიფოში არიან ძალიან პატრიოტი და მონდომებული ადამიანები, რომლებიც გულანთებული ცდილობენ ამ პროექტში მხარდაჭერას, ჩვენ ამაზე მართლა მადლიერები ვართ მათი და მომდევნო ალბათ ეს წელიწადნახევარი მოსამზადებელი სამუშაოები ჩვენ დაგჭირდება იმისთვის, რომ მივიყვანოთ უკვე ნიჩაბამდე, რომ იქ დავიწყოთ აქტიური სამუშაო. რაჭულტებების გათვალისწინებით მაინც რავადეს უყურებს ეს პროექტი. საქმეც მაგაშია, რომ სიმეტრია რაჭველებით არ არის დაკომპლექტებული. არა, ადგილობრივების მიღებლობის და ჩართულობის ეს ის მე გააქტიურდა, ეხლა რო გაიგო, რომ ისაკაძის გვარის ფესვები რაჭაშია. შენ არანაირად არ ამართლებ მაშინ სტერეოტიპები. აი, სულ ამაზე შენ არაფრით არ ამართლებ მაქსიდინტის ნაწილს და რაღაცა. დაგავაკეთე. პრინციპში ჩვენი მხრიდან უკვე სამუშაოების ნაწილი დაწყებულია. დაახლოებით მინიმუმ 1 წელი ჭირდება იმ კვლევებს, რაც ცხადია საჭიროა იმ ტერიტორიაზე, მათ შორის მინერალური წყლების შესწავლის ნაწილსაც, იმიტომ რომ იქ არის სეზონურობასთან მიმული ეს საკითხები და რადგან ყველა საერთაშორისო სტანდარტის დაცვით გვინდა ამ პროექტის გაკეთება, შესაბამის დროსაც მოითხოვს. მნიშვნელოვანია ხაზი მინდა გაუსვა ფაქტორს, რომ სამწუხაროდ ქართულ რეალობაში ურბანული ქაოსთანაც არაერთ თქვა კურორტზე გვაქვს, რადგანაც ასეთ მასშტაბურ პროექტებს რაღაცა ტიპის ნეგატიური ასე თქვა მოლოდინიც ახლავს, რომ ეს შეიძლება იყოს თქვა ბუნებასთან შეუთავსებელი ასე შემდეგ. ხაზრას მინდა აღნიშნო, რომ სწორედ ჩვენი კომპანიის პოლიტიკა არის ეს მაღალი სოციალური პასუხისმგებლობა და ის გათვლები და ის მიდგომები, რაც ჩვენ აქ გვექნება, მათ შორის ანთროპოლოგიური ზემოქმედების ფაქტორების გათვალისწინებით იქნება იდეალურად დაგეგმარებული სწორედ ბუნებასთან სიახლოვის და ის მთავარი რესურსი, რაც არის ეს უნიკალური ბუნება და უნიკალური მინერალური წყლები, ეს არის მთავარი, ასე ვთქვათ, მიზიდულობის ცენტრი იმ კურორტისთვის, რაც იქ უნდა განვითარდეს. ამიტომ ძალიან ფრთხილად მოვეკიდებით ყველაფერ ამას და ამაში პარტნიორები გყავთ ავსტრიელები, როგორც ავსტრიელები ყავს, რომლებსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება მსგავსი ტიპის სამთო კურორტების გენერალური გეგმის შექმნის კუთხით და მათი გამოცდილება, ხედვები ძალიან საინტერესოა და ჩვენ სწორედ პროფესიონალებს ვეყნობით ასეთი ტიპის გადაწყვეტილების მიღებისას. წარმატებები მეგობრებო, ჩვენ ვიწყებთ მხოლოდ და მხოლოდ საუბარს კურორტ-შოუთან დაკავშირებით, რომელზეც ინფორმაცია გამოჩნდა თუ არა და თქვენ იცით, რომ ჩვენ ნაკლებად ვიყენებთ ფინანსურ რესურსებს სხვადასხვა დამატებითი რეკლამირებისთვის ინფორმაციების კურორტის შოუი ამ კვირაში ერთპიროვნულად ლიდერია მიუხედავად საკმაოდ დუღილისა ბიზნეს საზოგადოებაში ინფორმაცია შოუის განვითარებასთან დაკავშირებით სოციალურ ქსელში და BMG-ზე მან ძალიან დიდი ინტერესი ჰპოვა. მე აქ ჩემი მხრიდან ეს დავამატებ რომ გავწიოთ გვერდზე ჩემი და გიორგი ჯახუტაშვილის პირადი ურთიერთობა, ეს კომპანია ბევრ სხვა უამრავ პროექტში არის ჩართული და ვიტყვიეთ მთავარ გზავნილს. ბიზნეს ჭირდება უმთავრესი. დროული კომუნიკაცია და ხელის არ შეშლა. სიმეტრია, ჩვეულებრივ სიმეტრიაში, ისეთი ასიმეტრიული ემოციით, რომელიც მე მახასიათებს, რომელიც წეღანა ნალაპიაშვილმა ახსენა, იქნება ჩვენთვის პრიორიტეტი მსგავსად სხვა ბიზნესებისა, რომლის ყველა პროექტს უკლებლივ დავაკვირდებით როგორც საკუთარს და ისინი იქნებიან და არიან ჩვენი პარტნიორები და ამ გზაზე BMG-ს ეთერებით ვივლით ერთად. მადლობა გიორგი ჯახუტაშვილს მობრძანებისთვის, იგი როგორც მოგახსენეთ, მაგრამ კიდევ ერთხელ გეტყვით. კომპანია სიმეტრია სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე გახლავთ და მიხარია, რომ ასევე შედგა ტარიელ გაბუნიას დებიუტი ჩვენს ეთერში, რომელიც კომპანია სიმეტრიას დირექტორი. მართლა მე მოპატიეთ, აი? My bad. Okay. გავაცილებ სტუმრებს და მალე დაგიბრუნდებით. Nestle Maidies ბორჯომის შესყიდვაზე ალფა ჯგუფის სტრუქტურა IBH Holding-თან მოლაპარაკებების შეწყვეტა ინფორმაციას რუსული RB გავრცელებს ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით. საქართველოს რეგიონებში გადაუდებელი სასწრაფო დახმარების ცენტრებისა და ამბულატორიების მშენებლობას სახელმწიფო დააფინანსებს. პრემიერი ამბობს, რომ პროგრამისათვის 20 მილიონი ლარია გამოყოფილი და მოიცავს ყველა მუნიციპალიტეტს. საქართველოს მასშტაბით წელს 300-მდე ამბულატორიის რეაბილიტაცია დაიწყება, 100-ზე მეტი ახალი ამბულატორია აშენდება და 40-მდე სასწრაფო დახმარების მშენებლობა არის დაგეგმილი.
საქართველოს ეროვნულმა ბანკმა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამფუძნებელი კრების 100 წლის საიუბილეო თარიღის აღსანიშნად კი 5 ლარის ნომინალის ვერცხლის საკოლექციო მონეტა გამოუშვა. ახალი საკოლექციო მონეტის გაყიდვა 2019 წლის 27 თებერვლიდან არის დაანონსებული. ბიზნესი ახლობით ბრუნდებით საქმიანი დილის ეთერში და როგორც დაგვირდით, ახლა გუშინდელი დღის მთავარ ამბებს გაგიზიარებთ, რომელიც ძირითადად კომენტარებით გამოიხატება. TBC ბანკის და მისი დამფუძნებლის საქმეზე შეერთებული შტატების საელჩომ კომენტარი გააკეთა. საქართველოში შტატების საელჩო TBC ბანკის ირგვლივ მიმდინარე მოვლენებს ყურადღებით აკვირდება და აცხადებს, რომ საკითხის გადაჭრასა და იმას თუ რა განმარტებები გაკეთდება ამასთან დაკავშირებით, მნიშვნელოვანი გავლენა ექნება საქართველოს იმიჯზე. ამერიკის შეერთებული შტატების დიპლომატიურ მდგომარეობაში აქცენტთან აღნიშნეს, რომ საინვესტიციო გარემოს კუთხით მნიშვნელოვანია სასამართლო რეფორმაც, რათა უზრუნველყოფილი იყოს ბიზნეს დავების სამართლიანად და გამჭვირვალედ წარმოებად. შეერთებული შტატები მოუწოდებს საქართველოს გადადგას შემდგომი ნაბიჯები, მათ შორის უზრუნველყოს შესაბამისი კანონების და პოლიტიკის სრულფასოვნად აღსრულება, ასევე მნიშვნელოვანია სასამართლო რეფორმა, რათა უზრუნველყოფილი იყოს ბიზნეს დავების სამართლიანად და გამჭვირვალედ წარმოება. გავაგრძელებთ გზების ძიება შტატებისა და საქართველოს სავაჭრო და საინვესტიციო კავშირების გაფართოებისათვის და საქართველოს დასახმარებლად, რათა ქვეყანამ შეძლოს საკუთარი პოტენციალის რეალიზება და გახდეს ევროპა-აზიის დამაკავშირებელი სავაჭრო, ლოჯისტიკური და ენერგეტიკული დერეფნების უმნიშვნელოვანესი კერა. აღნიშნულია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ საქართველოში საელჩოს განცხადებაში. TBC ბანკის გარშემო და მისი დამფუძნებლების მიმართ ბრალდებების საკითხი გუშინაც დღის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო. საკომიტეტო მოსმენა, რომელზეც ეროვნული ბანკის პრეზიდენტი მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე იყვნენ მისულები, არ შედგა. მათგან მხოლოდ მედიასთან გაკეთებული მოკლე კომენტარები მოვისმინეთ. სამაგიეროდ გუშინვე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარემ ირაკლი გოვზანაძემ TBC ბანკის დამფუძნებლები მის კომიტეტში მიიწვია. კითხვაზე რა გარანტია, რომ ეროვნული ბანკის საქმის ღიად განხილვაზე უარს კიდევ ერთხელ არ იტყვის, გოვზანაძე რომ ის მზად არის მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის მოსასმენად. თავის მხრივ ევროპული საქართველოს წევრები კი აპირებენ, რომ მიმართონ კოვზანაძის კომიტეტს ჩატარდეს TBC ბანკის მოსმენა სწორედ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში. მამუკა ხაზარაძემ გუშინვე კიდევ ერთხელ დააფიქსირა მზადყოფნა, რომ ის კიდევ ერთხელ მივიდეს საკანონმდებლო ორგანოში და გამოიყენოს შესაძლებლობა საზოგადოებას ღიად ესაუბროს არსებულ საქმესთან დაკავშირებით. გუშინდელი შეხვედრა საკმაოდ ხმაურიანი გამოდგა, რატომ ჩაიშალა შეხვედრა და რატომ დაასრულა კომიტეტის თავმჯდომარემ 1 საათზე მეტ ხანს გაგრძელებული განხილვის შემდეგ საკომიტეტო მოსმენა, ამაზე რომან კაკულიას პოზიცია უნდა მოვისმინოთ. საუბარი დაახლოებით ფორმაზეც, მომავალში თუ ამის აუცილებლობას დაინახავენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს შემდგომ გადაწყვეტილების მიღების мотиваცია გახდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მიერ გამოთქმული მოსაზრება იმ საფრთხებთან დაკავშირებით, რაც მის მიერ ამ დიალოგში შესვლა შეიცავ. გარკვეული ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის სხდომის ჩაშლის შემდეგ მედიასთან მამუკა ხაზარაძემ თქვა, რომ შეფასებები და მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, რომ საჯარო განხილვებით ბანკი, რომელიც იძულებით დაატოვებინეს, დაზარალდებოდა, სიმართლეს არ შეესაბამება. კატეგორიულად არ ვეთანხმები ეროვნული ბანკის პრეზიდენტის განცხადებას, რომ ესე თქვათ, რაიმე ზიანი შეიძლება მიყენებოდა ჩვენ აქ გამოსვლაზე, ესე თქვათ, სამწუხაროდ კომიტეტი დაიხურა, რამე თუ ზიანი, რომელიც შეიძლება მიყენებულიყო, ესე თქვათ, TBC-ზე და მთლიანად საქართველოს იმიჯზე, ჩვენ აქ არა ვართ როგორც კერძო ბიზნესმენები მოსულები, საკითხი არ ეხება მამუკა ხაზარაძეს და ბადრი ჯაფარიძეს, აღარ ეხება TBC-ს, ეს ეხება ქვეყნის რეპუტაციას. ჩვენ ვართ ორკესტრირებული შეტევის, ესე თქვათ, მსხვერპლი შეიძლება ითქვას. იძულებითი ნაბიჯი გადავდგით, რომ დაგვეტოვებინა ბანკი. TBC ბანკის ერთ-ერთი დამფუძნებლის ბადრი ჯაფარიძის შეფასებით პროკურატურის განცხადება მიაყენა დიდი ზიანი არა მხოლოდ კონკრეტულ ინსტიტუტს, არამედ მთელ ქვეყანას. ის იმედს გამოთქვამს, რომ ეს პროცესი მალე დასრულდება, რათა ბიზნესმა გააგრძელოს თავისი საქმიანობა ყოველგვარი შეფერხების გარეშე და აღნიშნავს, რომ მათ მიერ დაწყებული ყველა პროექტი უნდა გაგრძელდეს შეუფერხებლად. გულის გათეთრების შესახებ საქმის აღძრის თაობაზე განცხადება პროკურატურის მიერ მიაყენა დიდი ზიანი არა მხოლოდ კონკრეტულ ინსტიტუტს, არამედ ქვეყანას, იმის გამო, რომ იმ ტრანზაქციებს, რომელზეც საუბარია, არანაირი კავშირი არ აქვს, ვერ ექნება გულის გათეთრებასთან.
გუშინ ბადრი ჯაფარიძემ ასევე თქვა, რომ შექმნილი სიტუაციის მიუხედავად ანაკლიის სპორტს საფრთხე არ ემუქრება TBC ბანკის დამფუძნებლის განცხადებით, ანაკლიის სპორტის პროექტი განხორციელდება, პროექტი არ გაჩერდება, ყველაფერი მიმდინარეობს გრაფიკის შესაბამისად, დანარჩენზე უკვე ანაკლიის განვითარების კონსორციუმს შეგიძლიათ მიმართოთ, ამბობს ჯაფარიძე. კომიტეტის დასრულების შემდეგ გაკეთდა პოლიტიკური განცხადებებით. საპარლამენტო უმცირესობის წევრმა რომან გოცირიძემ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის გადადგომა მოითხოვა. ევროპული საქართველოს წევრებმა კი ხაზი გაუსვეს, რომ სხდომის დახურვა იყო დაკვეთა, რომელიც დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტმა შეასრულა. კომიტეტის თავმჯდომარის განმარტება კი სხდომის დახურვასთან დაკავშირებით ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებას ეფუძნებოდა, რომ კობა გვენეტაძე საჭირო და არ თვლის დეტალებზე ისაუბროს და საფრთხის შემცველად მიიჩნევს ამას ბანკისათვის. ჩვენ მქონდა საუბარი დახურულ ფორმატზეც, მომავალში თუ ამის აუცილებლობას დაინახავენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დღეს შემდგომ გადაწყვეტილების მიღების мотиваცია გახდა ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მიერ გამოთქმული მოსაზრება იმ საფრთხებთან დაკავშირებით, რაც მის მიერ ამ დიალოგში შესვლა შეიცავდა. მე შემიძლია მოусმინო ბატონ ჯაფარიძესაც, ხაზარაძესაც, მოусმინო მათი არგუმენტები და პროფესიული განხილვა ჩვენს კომიტეტში, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში შეიძლება შედგეს ადრეც და დღესაც დავადასტურებ. ეს არის მოლაპარაკების საგანი, თარიღზე ჩვენ შევთანხმდებით. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ დაიშალა ეროვნული ბანკი. ეროვნული ბანკი, მისი პრეზიდენტი დღეს არის ივანიშვილის მძევალი. ეს არის ფაქტობრივად ამ გარემოებათა თვე. მან დაკარგა ყოველგვარი მორალური უფლება, რომ იყოს ეროვნული ბანკის ხელმძღვანელი. ჩვენ ყველგან გავაგრძელებთ საფინანსო კომიტეტსაც მიმართავთ, რომ მანაც მოусმინოს ამას და არ შევწყვეტ ცდელობას ყველა ინსტრუმენტის გამოყენების. სანამ ყველა არ მოიჭერის თავს, ისე როგორც დღეს აქ საპარლამენტო უმრავლესობამ მოიჭერა თავი. 2018 წელს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატმა 316 საქმე განიხილა. ამის შესახებ BMG-ს ბიზნეს ომბუდსმენის აპარატში თავად უთხრეს, მათი თქმით გასული წლის განმავლობაში სულ 167 შუამდგომლობა დასკვნა და რეკომენდაციაა გაცემული. ამასთან, როგორც ბიზნეს ომბუდსმენის აპარატში განმარტავენ, 2018 წლის მომართვიანობის სტატისტიკის თანახმად, კერძო სექტორი ყველაზე ხშირად ფინანსთა სამინისტროსთან და სამინისტროში შემავალ სტრუქტურებთან შუამდგომლობის თხოვნით მიმართავდა უწყებას, რაც შეეხება 2019 წელს. აპარატში მიაჩნიათ, რომ მიმდინარე წელს ბიზნეს გარემოს მიმართულებით მთავარ გამოწვევად რჩება მოქნილი სასამართლო სისტემა, ბიზნეს დაავების ეფექტურად გადასაწყოთა ბიუროკრატია საჯარო სექტორის საშუალო რგოლში და ბიზნესის ადეკვატური და პროპორციული რეგულაციები. პოლიეთილენის პარკების აკრძალვა არ გადავადება. 2019 წლის 1 აპრილიდან ნებისმიერი სისქის პოლიეთილენის პარკის წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია აიკრძალება. საქართველოს გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის სამსახურის უფროსმა ალბერტ ჩანგზელიენმა BMG-ს უთხრა, რომ ბიზნესის ნაწილის მხრიდან გადავადებაზე მოთხოვნა არსებობს, თუმცა აკრძალვის თარიღი არ იცვლება. პოლიეთილენის პარკების ეტაპობრივი აკრძალვა 1 ოქტომბრიდან დაიწყო გასული წლის. ამ ეტაპზე კი ქვეყანაში 15 მიკრონზე ნაკლები სისქის პარკების წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია აკრძალული. Union International Des Transports Publics-მა მსოფლიოს მასშტაბით მეტროპოლიტენთა ხაზების სადგურების რაოდენობა, მგზავრთნაკადი და მუშაობის საათები დაითვალა. ერთმანეთს შეადარა და შეადგინა ყველაზე გადატვირთული მეტროპოლიტენინგი, რომელიც ქალაქებით დასახელდა ამ სიაში და რაოდენობის მგზავრები გადაყავთ დღის განმავლობაში. მათ შეგვიძლია რეიტინგი ვნახოთ, რომელიც მარიამ ადამიანს ერთ სიუჟეტში მოაქცია. ახალგაზრდული ქალაქი დილაობით მიწის ქვეშ ჩადის, გაივლის უცნაურ ბნელ გზას, ესკალატორებს, გაძვრება მიწის ზედა სამყაროს ქვეშ და დღეს მიწის ზემოთ აგრძელებს. მიდიან სამსახურებში, სკოლებში, ბაღებში, ყავის დასალევად, მეგობრების სანახავად ან უბრალოდ სასეირნოდ. საღამოს კი გვიან იმავე გზით სახლებში ბრუნდებიან. ბევრისთვის მსოფლიოს ნებისმიერ ქალაქში ცხოვრება ამ მიწის ქვეშა მოგზაურობის გარეშე წარმოუდგენელია. თავარი დაბრკოლება კი რაც მიწის ქვეშა ქალაქში თავს იჩენს, ეს არის პიკის საათი. როდესაც მეტროსადგურები მეტისმეტად გადავსებულია და ხშირად ადამიანების სიმრავლის გამო ზოგი ვაგონს გარეთაც რჩება.
სად არის ყველაზე გადატვირთული მეტროსადგური? კითხვაზე პასუხი Union International Des Transport Publics-მა გასცა, რომელმაც დაითვალა მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქში მგზავრთა ნაკადისა და ხაზების რაოდენობა და შედგა რეიტინგიც, რომლის მიხედვითაც ირკვევა, რომ ყველაზე გადატვირთული მეტროსადგურები აზიაში იყრის თავს. მათ შორის 172 სადგურით სიაში ჰონგ-კონგის მეტროპოლიტენიც მოხვდა. თუმცა მასზე გაცილებით მეტ მგზავრს ემსახურება ნიუ-იორკის მიწისქვეშა ქალაქი, რომელიც უმსხვილესი სისტემაა მთელს მსოფლიოში. ყველაზე მეტი 468 მოსაცდელი სადგურით, რომლის სიგრძეც 150-180 მეტრია. რაც მთავარია, მუშაობს 24 საათი კვირაში 7 დღე. გადატვირთული ჩქაროსნული მიწისქვეშა ტრანსპორტის სისტემა ფუნქციონირებს ინდოეთის დედაქალაქ დელიში, რომელიც აკავშირებს ცენტრალურ რაიონებს, გარეუბნებსა და სატელიტურ ქალაქებს ერთმანეთთან. დელის მეტროპოლიტენი 2002 წლის 24 დეკემბერს გაიხსნა და ქვეყანაში მეორეა კალკუტას მეტროპოლიტენის შემდეგ. დელის მეტროპოლიტენს აქვს როგორც მიწის ზედა, ასევე მიწისქვეშა ხაზები და დილის 5 საათიდან ღამის 12:30-მდე 3000-ზე მეტ მიმართულებას ფარავს. მგზავრთა ნაკადი არც პეკინის მეტროპოლიტენს აკლია. სისტემა ქალაქში 1969 წლიდან მოქმედებს და პირველია ქვეყანაში. დღეისათვის 123 სადგური მუშაობს ქალაქში 8 ხაზზე, ხოლო საერთო ჯამში 16 ხაზია დაგეგმილი. თუმცა ყველაზე მეტ მგზავრს მსოფლიოს მასშტაბით ტოკიოს მიწისქვეშა ტრანსპორტი ემსახურება. იაპონიის დედაქალაქში მეტროთი ყოველდღიურად 9 მილიონი ადამიანი სარგებლობს. ყველაზე მეტი დატვირთვა კი სინძუკუზე მოდის, რომლითაც დღეში 2 მილიონი მგზავრი სარგებლობს. ამიტომაც ის ყველაზე გადატვირთულია. ანაკლიაში ხვალ ანაკლის ეკონომიკური განვითარების პროგრამის ფარგლებში ანაკლის სასწავლო ცენტრი გაიხსნება და საგრანტო პროგრამა ოფიციალურად გამოცხადდება. ამ პროგრამაზე, რომელიც ანაკლის განვითარების კონსორციუმმა და USAID-მა შეადგინეს და ზრდა ერთობლივი პროექტია, ანაკლისა და მიმდებარე სოფლების ეკონომიკურად გაძლიერებისათვის უმნიშვნელოვანესი ეტაპები უნდა მოიცვას. დეტალური ინფორმაცია სულ რამდენიმე წამში მოვისმენთ. ხო და ვიდრე ჩვენი სტუმრები დეტალურად ჩაგვაყენებენ ამ ყველაფრის საქმის კურსში, მოკლე შესავლისთვის აღნიშნავ, რომ პროექტის შემქმნელებისთვის მთავარი ამოცანა რეგიონში მიკრო, მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ხელის შეწყობაა, ასევე პორტისა და რეგიონისთვის მოთხოვნადი კვალიფიციური სამუშაო ძალის შექმნა და ადგილობრივი ინფრასტრუქტურის განვითარება, რომელზეც იდეაში ამ სტუდიაში არაერთხელ გვისაუბრია. გამომდინარე იქიდან, რომ გუშინ კომენტარისას ბადრი ჯაფარიძემ დაგვიბარა, რომ ყველაფერზე დანარჩენზე ანაკლის განვითარების კონსორციუმის მიმართეო, ბადრი მიღებული გვაქვს ეგ ამბავი და ამიტომაც მადლობელი ვარ ლევან ახვლედიანის, რომელიც ანაკლის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორი გახლავთ, რომ არის ჩვენთან ერთად, ლევან დილამშვიდობის და არ ჭირდება ჩვენს პროექტების ფარგლებში განსაკუთრებული წარდგენა ქეთი ჭუმბურიძეს, USAID-ის ზრდა საქართველოში, იგი პროექტის ხელმძღვანელის მოადგილე გახლავთ და კიდევ ერთი ჩემგან, რას ნიშნავს, როცა USAID-ის პროექტი და ანაკლის განვითარების კონსორციუმი ერთად ხედან სტუდიაში და ახორციელებენ ერთობლივ პროექტებს, მე მესმის ახლა გადააზბესტებულია ტვინის უჯრედები ბევრის, მაგრამ take a wild guess. აბა კიდევ ერთხელ კარგად დავფიქრდეთ. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. კარგი ამბავია კეთი, ხო? ძალიან. და იქოქება და რაც თავარია, რაც იყო დასაწყისშივე ამ თემიდან გამომდინარე, SME მცირე და საშუალო ბიზნესისთვის ეს ყველაფერი ხდება შეუქცევადი, საიმისოდ რომ ისინი სისტემურად და მდგრადად განვითარდნენ. კი, ნამდვილად და სანამ ლევანს გადავცემდე სიტყვას ანაკლის სპორტთან დაკავშირებით, შენს ბოლოს იმას გამოვეხმაურები წინადადებას, რატო არის უნიკალური და მნიშვნელოვანი ჩვენი როგორც ამერიკის მთავრობის მიერ დაფინანსებული პროექტის და ანაკლია კონსორციუმის ქართული კომპანიის ქართული კომპანიის თანამშრომლობა, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი და ესეთი მასშტაბური შემთხვევა, როდესაც USAID-ის ისტორიაში საქართველოში შედგა ესეთი პარტნიორობა ქართულ კომპანიასთან, სანდო და ისეთ კომპანიასთან, რომელიც ამხელა სტრატეგიულ პროექტს ახორციელებს ანაკლიაში და ყველაფერი ამისგან მიზნები ჩვენი გაერთიანდა, რაც ნიშნავს იმას, რომ ის რაც თქვენ ჩამოთვალეთ შესავალში ეკონომიკური განვითარებისთვის, იმ ხალხისთვის, რომელიც იქ ცხოვრობს, შეიქმნას ეკონომიკური დოვლათი, აი ზუსტად ამ მიზნებისთვის გავერთიანდით ჩვენ და ეს არის ნამდვილად უნიკალური შემთხვევა და მოუწოდებს სხვა კერძო კომპანიებს, ქართულს ასევე რომ სხვადასხვა უცხოელი მთავრობების წარმომადგენლებთან საქართველოში ითანამშრომლონ და ეს არის ნამდვილად ძალიან მისასალმებელი. თუმცა ეს არის სამაგალითო, შეგვიძლია ასე ვთქვათ, ერთადერთი და ერთი ნაბიჯით და ერთი დღით ვუსწრებთ იმ მოვლენას, რომელიც ხვალ იქნება ანაკლიაში საკმაოდ ფართო მასშტაბით წარმოდგენილი. მოდით
თვითონ ამ პროექტზე მინდა მოვისმინო, რას ნიშნავს ის, რას მოიცავს, ლევან თქვენგან დავიწყოთ. რატომ გადაწყვიტეთ და აი ამ კოოპერაციაში რატომ დაგჭირდათ ერთმანეთთან თანამშრომლობა იმ ყველაფრის შესაქმნელად, რაზეც ხვალ კიდე უკვე ადგილობრივებსაც მიეცემათ ადგილზე ინფორმაცია. პირველ რიგში მინდა მივესალმო ტელემაყურებელს. ძალიან სწორი შეკითხვა იყო, იმიტომ რომ ჩვენი ინტერესები აბსოლუტურად დაემთხვა ერთმანეთს. ჩვენ როგორც კორპორატიული სოციალური ასე პასუხისმგებლობის ფარგლებში გვინდოდა რომ გაგვეხორციელებინა არაერთი ეკონომიკური ასე ვთქვათ პროექტი იქ ადგილობრივად და როცა USAID-ის პროექტის და ასე ვთქვათ დაგვიკავშირდა რომ იქნება რამე ერთობლივად გავაკეთოთ, ჩვენ მივხვდით რომ მათი გამოცდილება უშუალოდ ესეთი პროექტების იმპლემენტაციაში ჩვენ ესეთი გამოცდილება არ გვაქვს და ეს პარტნიორობა რომელიც შედგა ჩვენ შორის ძალიან ესე ბენეფიტს დადებითი ის არის, რა ქვია, ეფექტი აქვს, იმიტომ რომ მათ აქვს გამოცდილება უშუალოდ ესეთი პროექტების განხორციელებაზე, ჩვენ როგორც ფინანსური, ასე ვთქვათ, ხარდაჭერით შეგვიძლია ერთად დავდოთ, ასე ვთქვათ, ბიუჯეტი, რომელიც წარადგება იმ მიკრო მცირე და საშუალო მიკრო გამორჩა, ხო, მიკრო მცირე და საშუალო ბიზნესებს, ასევე ინფრასტრუქტურულ პროექტებს და სწორია, მაგრამ ასევე სამუშაო ძალის შექმნას, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანი არის, ეს სასწავლო ცენტრი, რომელიც ხვალე გაიხსნება, ემსახურება იმას, რომ არა მარტო პორტისთვის და თავისუფალი ეკონომიკური ზონისთვის, რომელიც იქნება, იმისთვის შესაქმნელი ძალის, მაგრამ არამედ რეგიონში ასევე გამოთხოვნაც არის სამუშაო ძალაზე, კვალიფიცირებულ სამუშაო ძალაზე, იმ ასე თქვა ძალის შექმნას ემსახურება. თავის მხრივ კონსორციუმისთვის და ანაკლისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. თქვენთვის რატომ იყო საინტერესო, გარდა იმისა, რომ ინტერესები ემთხვევა, გარდა იმისა, რომ ასეთ სტრატეგიულ პროექტში მონაწილეობით გარკვეულწილად ეს არის, თქვა რაღაცა სიამაყე შეგრძნება, რომ გააქვს შესაძლებლობა ასეთ პროექტში იყო რაღაცა როლში, ანუ რა კონტრიბუცია იქნება USAID-ისგან, რა თქვა დახმარებას გაუწევთ ამ პროექტში. გარდა იმისა, რომ როგორც ლევანმა აღნიშნა, აქ გაერთიანდა ადამიანური რესურსები, როგორც ანაკლია კონსორციუმის და ჩვენი, როგორც ზრდა პროექტის, რომელიც დაფინანსებული ამერიკის მთავრობის მიერ, ასევე ამ პარტნიორობაში უნიკალური ესეც არის, რომ ფინანსური თანამონაწილეობა არის თანაბარი. ანუ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ თანაბარად ვიმონაწილეოთ ფინანსურად, შევქმნათ ჯგუფი, რომელიც შევქმნით უკვე და უკვე ეს ჯგუფი ახორციელებს ამ პროექტს ანაკლიაში და მიმდებარე სოფლებში, ასევე არ გამოგჩეს, რომ ეს ანაკლია არ არის მარტო და მიმდებარე ტერიტორიაზე განლაგებული სოფლებია, რატო დაემთხვა ჩვენი ინტერესები და რატო ვართ ჩვენ იქ? იმიტომ რომ ჩვენი პროექტი ამერიკის მთავრობის მიერ როდესაც დაფინანსდა, დიზაინშივე ჩაიდო ეს, რომ ჩვენ მანდატი გვაქვს მუშაობის სასაზღვრო ზოლში, ვინც არიან სოფლები განლაგებული და ასევე სხვა რეგიონებში, სადაც ეთნიკური უმცირესობები არიან კონცენტრირებული. შესაბამისად, ანაკლიაში ამიტომაც ჩვენ უკვე ვიყავით, მაგრამ როდესაც უკვე გავიგეთ, რომ ანაკლის სპორტმა დაიწყო იქ მშენებლობა, ეს იყო პირდაპირი ნიშანი ჩვენთვის, რომ აუცილებლად უნდა მივსულიყავით ამ ხალხთან და ჩვენი ინტერესები, ჩვენი რესურსები გაგვერთიანებინა, რომ უფრო მეტი ეფექტი მოგვეხდინა იქ ადამიანებზე და პირველი წინადადება, რომელიც კონსორციუმისგან ჩვენ მოვისმინეთ, მაშინ და იყო ჩვენთვის ნამდვილად ძალიან შთამბეჭდავი, რომ ჩვენი მიზანი არის იქ ხალხი გახდეს ბედნიერი. ანუ რითი უნდა გახდეს ბედნიერი, ხო? უნდა გახდეს შეუქმნა, რა თქმა უნდა დასაქმდეს, უნდა თავისი საშუალებით, თავისი ნაშრომით შეძლოს მისი ოჯახის რჩენა, განავითაროს ბიზნესი, სერვისი. მერე უკვე როდესაც პორტი იქნება ფუნქციური, პორტის საქმიანობაში ჩაებას, იმიტომ რომ პორტი მოგვიხსენებად შექმნის უამრავ სამუშაო ადგილს და აბსოლუტურად სხვა ელფერ შეცენს რეგიონს. მოდი, გარკვეულწილად საფუძველით შექმნი შემდეგ კითხვისთვის, რომელსაც ლევანთან გადავდივარ, რა არის ის შესაძლებლობები, რომელსაც აჩენს სპორტი ადამიანებისთვის? მე არ მინდა რომ ეს რაღაცა რიტორიკული იყოს, თუმცა მეორეს მხრივ მნიშვნელოვანია, რომ ხშირად გავიმეოროთ ეს თემა. ნებისმიერი ბიზნეს აქტივობა აძლევს დასაბამს გარკვეულ ჯაჭვურ პროცესებს სიკეთეს ადგილზე, მაგრამ მოდი ანაკლიის კონსორციუმის თვალსაჩინოდან პორტის ინფრასტრუქტურა რა შესაძლებლობებს უჩენს ადამიანს? ლევან კიდევ ერთხელ მიმოვიხილოთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ეს არის, ანუ განვითარების ეფექტი, რომელიც ამ პორტს აქვს და ამ პროექტს აქვს, არა მარტო რეგიონზე იქ, ანუ ანაკლიას სამეგრელოს რეგიონზე, ამით საქართველოს არის უპრეცედენტო. ეს არის ლაპარაკი, მე კიდევ ერთხელ რეტორიკას ცოტა რთულია რომ გავსეთ, მაგრამ პირველ რიგში მინდა აღვნიშნო სამუშაო ადგილები, რაც შეიქმნება. ანუ თვითონ უშუალოდ პორტში პირდაპირ დასაქმებით იქნება დაახლოებით 800 ადამიანი დასაქმებული და მე არაპირდაპირ, ანუ ჯამში რაც იმ ბიზნესებზე, აი ზუსტად იმ მცირე საშუალო ბიზნესებზე, მიკრობიზნესებზე, რომლებიც მიებნევიან აი ამ ეკონომიკურ ლოკომოტივს, რომელიც ეს პორტის
შექმნის, ეს არის კიდე ჯამში, ანუ ნეტ მთლიანად სამუშაო ადგილებს 2000 სამუშაო ადგილზე მეტი. ეს არის ჩვენი გათვლებით. ეს პირველი ფაზის ფარგლებში მარტო. რაც შეეხება ეკონომიკურ ღირებულებას, დამატებით ეკონომიკურ ღირებულებას, რომელიც ეს სპორტი ეს პროექტი მოუტანს რეგიონს და საქართველოს ამ შემთხვევაში, ეს არის აი ცოტა ისე მასშტაბურად რომ პირველი 10 წლის ოპერირების მანძილზე პირველი ფაზის მარტო და $1 მილიარდზე მეტი დამატებითი ეკონომიკური ღირებულება შეიქმნება, რომელიც არის ზუსტად ის დოულათი, რაც ქეთი ილაპარაკა, რომელიც მოხმარდება ჩვენ ეკონომიკას, იმ რეგიონს და იმ ადამიანებს, რომლებიც უშუალოდ ჩართულები იქნებიან ამ სპორტის პროექტში. აი ეს არის რაც შეეხება განვითარებას და ზოგადად რაც მოხდა ქვეყნისთვის, ეს ლოგისტიკური და ჩვენ ვართ კიდევ ერთხელ ვაფიქსირებ ერთადერთი ქვეყანა შავ ზღვაში, ვისაც არ გაგვაჩნია ხმასკლოვანი პორტი და ვერ ვიღებთ იმ ასე ვთქვათ ეკონომიკურ ღირებულებას როგორც ქვეყანა და ვერ ვანვითარებთ ჩვენ ტრანზიტულ პოტენციალს ამ ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის გარეშე, რომელიც სპორტი არის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს დიდი პოტენციალი, რომ ეკონომიკურად და სატრანზიტო ფუნქცია გამოვიყენოთ უფრო ძლიერად, ვიდრე დღეს ვიყენებთ. რაც კი არის ჩამოყალიბებული კალკულაცია, როცა ამ ტიპის სიკეთეებზე მიდის საუბარი, თქვა რაც ლევანმა ახსენა, მე ყოველ შემთხვევაში რაც აქამდე მისწავლია, საუბარია ალბათ GDP-ში პროცენტზე, პროცენტ ნახევარზე, რომელსაც უბრალოდ მთელი საერთოდ ქვეყნის GDP პირდაპირ და არაპირდაპირ მიიღებს ამ ყველაფრიდან, მაგრამ ბოდი, იცი რა ვქნათ, ბოდიში ანა რო არ დავტოვოთ ბადრი ჯაფარიძე უყურადღებოდ. აქვე კითხავ, დანარჩენ კითხვებზე უკვე მე ანა გადავა. როგორ მიმდინარეობს სპორტის თემა? თქვენ გაწერილი გაქვთ ძალიან დაძაბული გეგმა, გრაფიკი. მე არ მეყვარს გეგმა, გრაფიკის ერთმანეთთან დაკავშირება, მაგრამ ის ყველაფერი, რაც კავშირში არის ძალიან ბევრ საერთაშორისო და ადგილობრივ ინვესტორთან. მარტივად და გასაგებად რო უთხრათ მაყურებელს, როგორ მიმდინარეობს პროცესი? იოლი რო არ არის არათუ ანაკლიაში, არამედ სახაჭაპურეში ინვესტიციის მოზიდვა, ეს არის ჩემი პასუხი მთავრობის ზოგიერთი წევრის მიმართ, პირადად ჩემი პასუხი არის, მაგრამ მე მაინტერესებს ახლა სხვა. როგორ მიმდინარეობს პროცესი თვითონ? თქვენ რაიმეს ხომ არ ხედავთ შეფერხებას, გულისხმობ თვითონ პროცესში, ურთიერთობაში ინვესტორებთან და სხვასთან? პირველ რიგში მადლობა შეკითხვისთვის, ძალიან ის არის მნიშვნელოვანია ამ შეკითხვის დასმა. ჩვენ როგორც კონსორციუმი ვაგრძელებთ ყველა მიმართულებით მუშაობას. პირველ რიგში სანამ უშუალოდ მაგ შეკითხვის გაცემაზე გადავა, პასუხის გაცემაზე გადავა, მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ვმუშაობთ. რამოდენიმე პროცესი აღნიშნავ, ესე ძირითადად სამი პროცესი. უახლოეს დროში დავასრულებთ გენერალური კონტრაქტორის შერჩევას. ეს არის ეხლა ეს ურთულესი მოლაპარაკება, რომელიც არის $200 მილიონ კონტრაქტზე, ღირებულების კონტრაქტზე, რომელიც დასრულდება უახლოეს დროში დღეებში და გამოვაცხადებთ გამარჯვებულს. ასევე დამთავრდა უკვე ტენდერი ამ წეების და დანადგრების შესყიდვაზე, რომელიც არის $60 მილიონ ღირებულების, ასე ვთქვათ, კონტრაქტი. ამასაც უახლოეს შემდეგ კვირაში ვაპირებთ გამოცხადებას გამარჯვებულს და ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, კანდიდატები მონაწილეობენ. ჩვენი რაც შეეხება ტექნიკური რესურსი ამ მიმართულებით არის ახლა კონცენტრირებული, ასევე თავარი და ახლა ზუსტად მაგას ებმევა არის ჩვენი რესურსი, ფინანსური, ასე ვთქვათ, გუნდის რესურსი არის მიმართული ბანკებთან მოლაპარაკებაზე, იმ 4 საფინანსო ინსტიტუტთან, რომელიც გამოყოფს $400 მილიონამდე დოლარის გამოყოფს საკრედიტო ხაზს, დაფინანსებას და ჩვენი ანუ მათთან მოლაპარაკება და ის პროცესი, რომელიც ახლა მიმდინარეობს, არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ გეგმავთ, როგორც იყო დაგეგმილი, რომ ამ ზაფხულს დავხუროთ ფინანსურად ანუ მათთან მოლაპარაკება და უკვე გადავიდეთ მშენებლობის მეორე ეტაპზე. იმისათვის, რომ ჩვენ შევძლოთ უახლოეს დროში, ეს იქნება 2020 წლის ბოლო თუ 2021 წლის დასაწყისი, კიდე ძალიან ბევრ რამეზეა დამოკიდებული და ამ პროცესებზე, რა თქმა უნდა. რომ ჩვენ კიდე რაც დავუკვირდით, ასე ვთქვათ, ამ პროექტს, როგორც მთავრობას, ისე მოსახლეობას, შევასრულოთ პირნათლად, რომ ეს პორტმა შეძლოს ოპერირების დაწყება, რაც შეიძლება სწრაფად. ეს პროცესები, რაც ახლა ჩვენს გარშემო ვითარდება, ჩვენი, ასე ვთქვათ, სპონსორების გარშემო, რა თქმა უნდა, გვაფერხებს. პირდაპირ უნდა ვთქვათ, ეს არაფერი დასამალი არ არის, შეშფოთებულები არიან ბანკები და რა თქმა უნდა, მოდის არაერთი შეკითხვა და ეს რესურსი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია მოვახმაროთ, გარკვეულ, ასე ვთქვათ, და ამ პროცესებს უფრო საქმიან პროცესებს გვიწევს ახსნა-განმარტებების კეთება, ასე ვთქვათ, დარწმუნება მათი, რომ ეს ვთქვათ, ეს ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, წესრიგში და არ არის ეს სერიოზული და მე პირდაპირ მინდა ვთქვა ისიც, რომ თუ ეს პროცესები არ დასრულდა და არ
ასე ვთქვათ, სიცხადე არ მოეფინა ამ ასე ვთქვათ, გაუგებრობას. ბანკები ბანკები გვეუბნებიან, რომ პროცესებს რა თქმა უნდა არ ვაჩერებთ და ვაგრძელებთ მუშაობას, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილებას ისინი არ მიიღებენ. თუ ეს რაც პროკურატურაზე ლაპარაკი, თუ აი ამ ბადრი და მამუკ, რომლებიც არიან, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, მთავარი სპონსორები, ყველაზე დიდი ინვესტორები ამ პროექტში არიან გახურული ესეთ ასე ვთქვათ, გაუგებრობაში ძალიან ესე ვთქვათ, ისინი საბოლოო გადაწყვეტილებას ინვესტიციასთან დაკავშირებით ვერ შეძლებენ. ვერ რა თქმა უნდა. ეს ცალსახაა, ხო, თქვენთან კომუნიკაცია. აბსოლუტურად, ჩვენთან კომუნიკაცია ცალსახაა და მე ვფიქრობ, რომ თუ უახლოეს დღეებში თუ პირაში არ დასრულდა, შეაფერხებს კიდევ ეს პროექტს. კეთი, ვისარგებლებ თქვენი აკოფნით კიდევ ერთ თემაზე. გარდა იმისა, რომ შეერთებული შტატების მთავრობის მთავარ სააგენტოს წარმოადგენს საქართველოში, მის ერთ-ერთ ძირითად პროექტს. მე მაინტერესებს, რა სულისკვეთებაა იმ საზოგადოებაში, უცხოელებში, რომლებიც საქართველოში ოპერირებენ ამ პროექტთან დაკავშირებით. თქვენ ბევრთან ურთიერთობთ. მე ამას არ ვთქვით სადია USAID-ის ამ პროექტის სახელით. თქვენ გაქვთ თქვენი მოსაზრება, ყოველთვის გამოირჩეოდით განსაკუთრებული ღიაობით. ყველა რო აკვირდება და აღშფოთებული, შეშფოთებულია, ეგ ნარატივი პოლიტიკოსებს დაუტოვოთ. მე მაინტერესებს დამოკიდებულება ამ თემის მიმართ რეალურად. დამოკიდებულებას, აი პირდაპირ ერთი ფრაზა რო თქვა და მესიჯი განსაზღვრავს ზუსტად ეს ფრაზა იმ დამოკიდებულებას, რაც ჩვენი კოლეგების და მეგობრების თუნდაც მოგვისმენია უცხოელი გულისხმობ უცხოელებს, რომლებიც საქართველოში მუშაობენ სხვადასხვა პროექტებში, იქნება თუ საელჩოებში თუ ასე შემდეგ. ანაკლია აგრძელებს კონსორციუმი მშენებლობას, ჩვენც ვაგრძელებთ საქმიანობას იქ. ანუ ჩვენ არაფერი არ გაგვიჩერებია, არაფერს არ გავაჩერებთ, იმიტომ რომ რეგიონი თავისთავად არის ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ მანდატი გვაქვს, რომ იქ უნდა ვიმუშაოთ. სხვები, ჩვენი მხარდამჭერები, ვინც გვადევნებს თვალყურს, ადამიანები იქ, ვინც ცხოვრობენ, აი ყველა ელოდება ამ პროექტს, იმიტომ რომ ეს ყველას ძალიან კარგად აქვს იქ ადგილზეც და ჩვენს წრეებში, სადაც ჩვენ საუბრობთ, რომ ეს პროექტი არის ძალიან ესე ვთქვათ, უნიკალური იმ კუთხით, რომ მასშტაბური სიკეთის შექმნა, როგორც ამ პროექტს შეუძლია, შეიძლება სხვა პროექტი ძალიან ბევრი წელი საქართველოში სამწუხაროდ აღარ გაკეთდეს, იმიტომ რომ მსგავსი მასშტაბის პროექტები სამწუხაროდ ესეთ პატარა ქვეყნებში არ კეთდება, ვერ კეთდება. ყველა ის მეგა პროექტები, რომელიც ჯერ კიდევ 90-იანების ბოლოსკენ ამოიქოქა, დასრულდა, ეს უკვე აისახა ჩვენს GDP-ზე და თავისთავად. რა ვიცი, მეგა პროექტი ქვეყანას არ აქვს. უბრალოდ ამის გარდა არაფერი და ესეთი ჩვენს ხა შეგვექმნა ეს შანსი, მოგვეცა ეს შანსი, რომ იმ რეგიონში, სადაც ძალიან დიდი პოტენციალია, თუნდაც ტურიზმის კუთხით, თუნდაც ბიზნესის განვითარების კუთხით, არსებობს ესეთი სტრატეგიული პროექტი. ეს არის, აი, რა ვიცი, იმ ხალხისთვის, როგორც აი პური და წყალია საჭირო, დღეს ისე იქნება საჭირო და ისეთ შედეგებს მოახდენს ეს პროექტი იქ, რომ ეს არ იქნება მარტო იმ რეგიონის შედეგი, იქნება მთელი ქვეყნის შედეგი, როგორც თქვა და ნამდვილად ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას, ნამდვილად არ ვიტყოდით არაფერს. აბსოლუტურად. ჩვენც ვაგრძელებთ ყველა მიმართულებით, აი განსაკუთრებით ეთქეთის დავამატებ, რომ სასაზღვრო ასე ვთქვათ, ზოლში ყოფნა, ეს არის ერთ-ერთი ჩვენი მოტივატორი, რატომაც ანუ ერთ-ერთი ფაქტორი, რატომაც დავიწყეთ ამ პროექტის განვითარება, როგორც კონსორციუმი და ჩვენი სპონსორები. მინდა გამოვეხმაურო ასევე თქვენ ნათქვამზე სირთულესთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს არის ურთულესი პროცესი, ფინანსური ამ 600 მილიონი დოლარის შეგესხვა არ არის, სადაც დევს გამოვიღოთ. ეს არის ურთულესი პროცესი და მინდა კიდე იმაზეც გავუსვა ხაზი, რომ აბსოლუტურად ნორმალური მოთხოვნებია ის მოთხოვნები, რაც ჩვენ ასე ვთქვათ, წაუყენა ბანკებმა, წაგვიყვანა ჩვენ და მე ჩვენში გულისხმობ ესე როგორც კონსორციუმს ისე ხელისუფლებას, იმიტომ რომ პირდაპირ ქვეყანას ხო, ბენეფიციარი ამ პროექტის არ შეიძლება ვთქვა ჩვენ გავიმიჯნოთ და ვთქვა რომ მარტო ანაკის განვითარების კონსორციუმები, თავარი ბენეფიციარი არის ჩვენი ქვეყანა და ჩვენი სახელმწიფო და აქედან გამომდინარე ის მოთხოვნები, სხვა ჩვენს აი თუ ვინმე ისე ვთქვათ კვალიფიცირებული ჩაეძიება, თუ როგორ არის თუნდაც სხვა განვითარებულ ქვეყნებში, ბანკები არ თუნდაც იმ გარანტიაზე რო იყო ლაპარაკი, რომ აი ტრაფიკის გარანტიას ითხოვენ. ეს არის აბსოლუტურად ნორმალური და ბანკები არასოდეს არ იღებენ ტრაფიკ გარანტიას და ანუ იმიდან გამომდინარე, რომ ბენეფიციარი ამ პროექტის არის ჩვენი ქვეყანა და ჩვენი სახელმწიფო, აქედან გამომდინარე ის მოთხოვნაც კი აბსოლუტურად ნორმალურია და მე მზად ვარ მაგაზეც ვისაუბრო ღიად, სხვა დროს როცა იქნება, რომ გამომარტო რომ ეს მოთხოვნები რაც ბანკებმა დაღწეს არის აბსოლუტურად ნორმალური ესეთი ტიპის პროექტებისთვის და მე ვფიქრობ, რომ ეს პროცესი აუცილებლად მალე დასრულდება და ჩვენ მივახცევთ იმ ფინანსურ დახურას, რაც არის დაგეგმილი. შემდეგი ეთერისთვის, ალბათ შემდეგ კვირაში უფრო დავგეგმოთ, თან უკვე მიჯნაზე ვიქნებით გენერალური კონტრაქტორის
რაღაც ახალს რო გვიმოსვიზო რაღაცას ამის ხალხი რო გვეყარაკოთ ანაბანაზე რა ვიცი ფინანსების და ეკონომიკის და ლიკბეზით დავკავდებით ამ სტუდიაში მორიგად ჩვენი ასაკის და მიუხედავად საიმისოდ რომ ახსნათ რას ნიშნავს და როგორ ხდება ინვესტიციების მოზიდვა მეგა მიკრო მცირე თუ საშუალო პროექტებში მადლობა სტუმრებს ლევან ახვლედიანი ანაკლიის განვითარების კონსორციუმის გენერალური დირექტორი სტუმრობდა ქეთი ჭუმბურიძესთან ერთად იგი USAID-ის პროექტის და საქართველოში ხელმძღვანელის მოადგილე გახოთ სულ რამდენიმე წუთში ალბათ 15-20 წუთში თქვენ ნახავთ ამ საუბარს ძალიან საინტერესოს უკვე ატვირთულს ბიზნეს მედიას ვებგვერდზე ასევე ძალიან ბევრი ინფორმაცია რომელიც ლევან ახვლედიანთან და ქეთისთან საუბრისას გამოიკვეთა ჩვენ ახლა სტუმრებს გავაცილებთ ამინდის გრძელვადიანი პროგნოზია და კარგახანია უკვე მზად არის რომ გითხრათ სოფლიო როგორც ასეთი 27 თებერვლის მდგომარეობით როგორია ბუკა პეტრიაშვილი უკვე საქმიანი დილის სტუდიაშია ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია დეველოპერული კომპანია ორიონ ჯგუფი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დიდი დღეა მსოფლიო როგორც ასეთი ამ სტუდიიდანაც მათ შორის მთავარ და ცენტრალურ ობიექტად შეერთებული შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპის და ჩრდილოეთ კორეის ლიდერის კიმ ჩენ ინის მეორე სამიტს ირჩევს, რომელიც დღეს და ხვალ ვიეტნამში იგეგმება. კიმ ჩენ ინი ვიეტნამში 5 ვარსკვლავიან სასტუმროში მელიაში დაბინავდა და დონალდ ტრამპი ვაშინგტონიდან მდებარე ბაზა ენდრიუსიდან გაფრინდა სწორედ მასთან შესახვედრად. ადგილი, სადაც შეხვედრა უნდა გაიმართოს, ჯავშარ მანქანებით არის დაცული და ეს სრულიად გასაგები. ამბობენ ტრამპი ოპტიმისტურად არის განწყობილი რა შეიცვალა 2018 წლის 12 ივნისის სინგაპურში გამართული შეხვედრის შემდეგ და აქვს თუ არა ოპტიმიზმის საფუძველი ამ შეხვედრის მომლუდინე მსოფლიოს იმ გარემოებების გათვალისწინებით, რაც დღეს მსოფლიოს წინაშეა, ამას მიმოვიხილოთ ბუკა პეტრიაშვილთან ერთად. ალექსი პეტრიაშვილი BMG-ის საერთაშორისო მიმოხილვაში შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მაყურებელი იმედია მიეჩვია ბუკა ალექსის ორ სახელოვნებას. ყველანი ვადევნებთ თვალს ამ პროცესს და განსაკუთრებული მოლოდინი არის, იმიტომ რომ ტვიტერიც მსოფლიო მედიაც ყველანი მუდმივად დაახლებენ ინფორმაციას რა ხდება ამ მიმართულებით. კი, მოლოდინი არის, მოლოდინები რა თქმა უნდა არის მოგესალმები, ანა მივესალმები ტელემაყურებელს.
როგორც დავაანონსეთ, მართლაც არის დონალდ ტრამპი, კიმ ჩენ იგივენი გამოსვლა მეორე. სინგაპურის შემდეგ მათი შეხვედრა იმართება ვიეტნამში, ჰანოიში, ვიეტნამის დედაქალაქში. ფრთხილი ოპტიმიზმია, ობიექტურად უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან თუ როგორ ვითარდებოდა საერთოდ მოლაპარაკებების პროცესი. კომუნიკაციები იყო უმაღლესი დონის დიპლომატებსა და მომლაპარაკებლებს შორის, ამერიკის შეერთებული შტატების და ჩრდილოეთ კორეის, იყო რთული მომენტებიც, იყო პოზიტიური მომენტებიც, რა თქმა უნდა, მაგრამ კონკრეტიკაზე, როდესაც მიდის საქმე, რეალურად მაინც დღემდე ამ მომენტამდეც კი უცნობია რა შედეგი ექნება. ცხადია რომ იმ ესე ვთქვათ დეკლარაციით არ მინდა შეფასება გავაკეთო სინგაპურის დეკლარაციის, მაგრამ მშრალი დეკლარაციის მოდით ესე ვთქვათ, გამეორება ნამდვილად ვეღარ იქნება უკვე რეალურად შედეგი. ტრამპისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მას ძალიან დიდი ფსონია გაკეთებული ჩრდილოეთ კორეასთან ურთიერთობის მოწესრიგებაზე და ამ ბირთვული საკითხის მოგვარებაზე. ეს უმნიშვნელოვანესია მისი როგორც პრეზიდენტის, მისი როგორც მსოფლიო ლიდერის და მისი როგორც შეთანხმებების დილმეიკერის, ესე ვთქვათ, შეთანხმებების მიმღწევის იმიჯისთვის ძალიან მნიშვნელოვანია 2020-ის საპრეზიდენტო არჩევნებისთვის. ამიტომაც არის ალბათ ის გადის კლიშეებიდან, დიპლომატიური, პოლიტიკური კლიშეებიდან და მსოფლიოში აღიარებული დიქტატორის სტატუსით კიმ ჩენ ინს ცოტა ხნის წინაც გუშინ დაწერა ტვიტერზე, რომ ცოტა ხანში გავიგებთ რამხელა შესაძლებლობების გამოყენება შეუძლია ჩემს მეგობარს კიმ ჩენ ინს, ეს მეგობრად მისი დასახელება რა თქმა უნდა ურეაქციო არ დარჩა არც ვაშინგტონში და არც სოფლიოს სხვა კუთხეში მისი კრიტიკოსებისთვის, მაგრამ ის ამას იგნორირებს, დემონსტრირებას ახდენს, რომ საოცარი ქიმიაა მათ შორის, საოცარი ურთიერთობები ჩამოყალიბდა. ეს წერილები რამის სასიყვარულო წერილებათაც ვციტირებ მას, სასიყვარულო წერილებათაც შეაფასა და თქვა რომ უთბილეს წერილებს იღებს, როდესაც ჩამოდის მისი უშუალო წარმომადგენელი ან გზავნილი მოდის ან ეს წერილი მოდის. ეს არის ყველაფერი ოპტიკა. ეხაც დღეს საღამოს იქნება ჯერ ერთი-ერთზე შეხვედრა, შემდეგ იქნება ძმური პური ჭამა, ესე ვთქვათ, ესეთ მეგობრულ ატმოსფეროში იქნება ეს პირველი, ესე ვთქვათ, სოციალური სადილი, სადაც გაგრძელდება ერთი-ერთზე შეხვედრიდან. კომპლიმენტებს არიშურებს, პერსპექტივებს არიშურებს ტრამპი, ამბობს, რომ ჩრდილოეთ კორეას აქვს სასწაულის შესაძლებლობა, რომ გახდეს ახალი ზღაპრული ბეჰემოტი აზიის ეკონომიკებში, მას აქვს ერთ-ერთი ყველაზე დიდი პოტენციალი და პარალელს ავლებს სხვათა შორის ვიეტნამთან, რომელსაც მართლაც აქვს სასწაული შედეგები 1986 წელს, როდესაც ვიეტნამმა იზოლაციის პირობებიდან და პირობებში დაიწყო თავისი ეგრეთ წოდებული დოიმოის ეკონომიკური რეფორმების გატარება, რომელშიც ძალიან დიდ შედეგებს მიაღწია. 86 წლის 2.8%-დან დღევანდელი მდგომარეობით აქვს 7.2%-იანი ეკონომიკური ზრდა, რაც არის სასწაული. ეს არის იაფი მუშახელი, კვალიფიციური მუშახელი, ამაში დიდი ინვესტიცია გააკეთეს. 10,000-ზე მეტი უცხოელი ინვესტორი არის საერთაშორისო მონაცემებით ვიეტნამში. თუმცა პოლიტიკური რეჟიმი არის ერთმნიშვნელოვნად ერთპარტიული, ამიტომაც შემთხვევითი არ იყო, მე მგონი, ეს ვიეტნამის შერჩევაც. დღეს ხვდება დონალდ ტრამპი ვიეტნამის უმაღლეს ხელმძღვანელ პირებს და მინიშნებებით მუდმივად აქვს აქეთკენ დონალდ ტრამპს, რომ ესეთი შედეგის და კიდევ უფრო მაგარი შედეგის მიღწევა შეუძლია მის მეგობარს კიმ ჩენ ინს
ამასობაში კიმ ჩენ ირმა იმგზავრა ჯავშან მატარებლით, ესეც მნიშვნელოვანი დეტალია, რომ 2 დღე ნახევარი მოანდომა ჯავშან მატარებლით მგზავრობას. არგუმენტები არის ის, რომ არის უფრო უსაფრთხო, არის უფრო კომფორტული, უფრო მეტი ესე ვთქვათ კომფორტი არის ამ მატარებლებში ამატარებლებში შედგა საჰაერო უზრუნველყოფილი, იმიტომ რომ მისი ავიაპარკი უშუალოდ ესე ვთქვათ ლიდერის ავიაპარკი შედგება მხოლოდ რუსული Il-62-ისგან, რომელიც ნამდვილად ვერ აკმაყოფილებს ჩრდილოეთ კორეულ სტანდარტებსაც კი. შესაბამისად არავინ არენდობა ხა Il-62-ს და ეს ოჯახური ტრადიცია აქვს, ბაბუა მისი კიმ ირ სენმა რო დაიწყო მატარებლით გზავრობა, რაც თვითმფრინავი სატესტო თვითმფრინავი აუფეთქდა თვალწინ, იმის მერე ესე ოჯახი მემკვიდრეობით კიმ ჩენ ირიც მამამისიც ესე მატარებლით დადიოდა და ესე ჩავიდა ესეც მატარებლით. ძალიან მნიშვნელოვანია აქ ერთი მომენტის ხაზგასმა. მიუხედავად ყველაფერი ამ იმიჯური აქტივობისა დონალდ ტრამპის ამ ჩრდილოეთ კორეასთან მიმართებაში, მას ეს თავისი ამერიკა უპირველეს ყოვლისა ყველგან და ყველაფერში აქვს. ერთ-ერთი შედეგი, რაც შეიძლება დადგეს და საერთოდ არა მხოლოდ ვიეტნამში, არამედ ამ მოლაპარაკებებში არის ის, რომ პირველი რაც დგა დღის წესრიგში არის კონტინენტაშორისო ბალისტიკური რაკეტების წარმოებაზე შეწყვეტა და არსებული არსენალის გაუქმება. ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის თავარი სადგივარი, რომელიც მინიმუმი შეიძლება იყოს და პროგრამა მაქსიმუმი შეიძლება. არა, პროგრამა მაქსიმუმსაც ეხლა მოგახსენებთ, ეს ხსნის საფრთხეს უშუალოდ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. თუმცა ჩრდილოეთ კორეას კიდევ აქვს, რა თქმა უნდა, საშუალო და ახლო მანძილის ბირთვული რაკეტები, რომელიც საფრთხეა ამერიკის შეერთებული შტატების მოკავშირეებისთვის რეგიონში, სამხრეთ კორეისა და იაპონიისთვის. ამ შეხვედრაზე შეიძლება რამდენიმე ესეთი ფრთხილი პროგნოზი გაკეთდეს, დაანონსდა ცოტა ხნის წინ, რომ შეიძლება ესე ვთქვათ პირველი მერცხლები გამოჩნდეს დიპლომატიური ურთიერთობების აღდგენის და მეკავშირე ოფიცრები, ესე ვთქვათ, ეს არ არის სამხედრო ოფიცრები, ეს არის დიპლომატი, მეკავშირე ოფიცრები, სხვადასხვა პროფილით, რა თქმა უნდა, მაგრამ შეიქმნას ასეთი სამეკავშირეო წარმომადგენლობითი ოფისები ფხენიანსა და ვაშინგტონში. ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. მეორე რაც შეიძლება ასევე შესაძლოა და ნამდვილად განიხილება დღის წესრიგში, დღეის მდგომარეობით სამართლებრივად 50-იან წლებში დაწყებული და მოხდარი კორეის ომი დასრულებული არ არის. ამიტომ აქ შესაძლებელია, რომ ეს იყოს, ესე ვთქვათ, კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი, რომ დეკლარირება მოხდეს ამის. რაც სურს ამერიკის შეერთებულ შტატებს და საერთაშორისო თანამეგობრობას არის ის, რომ რეალურად ჩრდილოეთ კორეამ შეაჩეროს წარმოება და მოახდინოს სრული დეკლარაცია ღია და ტრანსპარენტულად იმისი, რა აქვს არსენალში, რომელი ტერიტორიებია და სივრცეები გამოყენებული ბირთვული იარაღის წარმოების და ტესტირებისთვის. და ბოლო და ყველაზე მთავარი, რა თქმა უნდა, არის ამ პროგრამის შეწყვეტა და ბირთვული იარაღის წარმოებაზე უარი თქვა და საერთოდ ბირთვული იარაღზე თქვა. აქამდე ძალიან შორია, უნდა ითქვას ნამდვილად დონალდ ტრამპის მეგობარი კიმ ჩენ ირის სასახელოდ, რომ მათ ეს ვაჭრობა, ესე ვთქვათ, საკმაოდ კარგად გამოსდით. თანაც აქ არ უნდა დაგვავიწყდეს, ჩვენ ბუნებრივია ჩინეთის ფაქტორი, ასევე ცდილობენ აქედან არამკითხე მოამბეებივით, რა თქმა უნდა, რუსეთიდანაც ამ პროცესებში ჩართვას და არც დონალდ ტრამპი ერიდება ამას, რომ აი საერთაშორისო ჩართულობაც იყოს, თუმცა რა თქმა უნდა ის უნდა იყოს ყურადღების ცენტრში და მთავარი გადაწყვეტილება მან უნდა მიიღოს. ეს პრობლემა არის გარკვეულწილად ჩემი კოლეგა, მეგობარი, ამერიკელი დიპლომატებისთვის და ადმინისტრაციის წარმომადგენლებისთვის, იმიტომ რომ არავინ არ იცის იქვე რა
ფეშქეს შეიძლება გავიდეს თუ ეს სიტყვა შეიძლება ვიხმაროთ მოლაპარაკების დროს უშუალოდ როგორც ეს იყო სინგაპურში, როდესაც მან მიიღო გადაწყვეტილება, რომ აღარ გაიმართება ამერიკული ჯარების მონაწილეობით სამხედრო წვნები. ერთ-ერთი საფრთხილო საკითხი არის სამხრეთ კორეაში ამერიკული კონტინგენტის შემცირების შესაძლებლობაც, რომელსაც ამერიკული ოფიციალური პირები, რა თქმა უნდა, ანონიმურად შიშობენ, რომ შეიძლება ასეთი ძღვენი და საჩუქარი გაუკეთოს. დონალდ ტრამპსაც არ უნდა დაუკარგოთ, რომ მანაც კარგად იცის ასევე სად არის, სად გადის, ესე ვთქვათ, ვაჭრობის ლიმიტები, რა არის ვაჭრობის ზღვარი. ასე რომ უნდა მივადევნოთ თვალყური აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია. დღეს და ხვალ ნამდვილად არ მოხდება დარწმუნებული ვარ რაღაცა გარღვევა და რაღაც სასწაული, მაგრამ დავაკვირდეთ რას შედეგს მიაღწევს კონკრეტულად ამ შემთხვევაში დონალდ ტრამპი. ამერიკის შეერთებული შტატების შიდა პოლიტიკაც ჩვენი სიკეთის არ იყოს. იქაც ესე ვთქვათ, კარგად შეუძლიათ რაღაცეების დამთხოვა, რაღაცეების გადაფარვა და დღეს ეს არ ქონდა ჩვენ ანონსში, მაგრამ დღეს არის სულ ცოტა ხანში კონგრესში მიწვეული არის ერთ-ერთი დაახლოებული პირი მაიკლ კოუენი, მისი ერთ-ერთი ადვოკატი, რომელიც გახოვული არის ამ კამპანიის დროს არასწორი გადახდების ესე ვთქვათ პროცესში, როდესაც ის ატყუებდა კონგრესს საგამოძიებო კომისიას და მას ელის 3 წლიანი პატიმრობა. ეს არის ესე პარალელურ თემად არის გამოტანილი CNN-ზე და სხვა საინფორმაციო წყაროებში იმის შესაბამისად რა საჭიროება იქნება რა დონის ტემპერატურის აწევის. ნუ იქ კიდევ უკეთესად ხდება ხოლმე ასეთი რაღაც. დახვეწილობა არის არ უნდა დაუკარგოთ არ უჩვენია. თქმა უნდა არ მაგრამ რაც დაანონსებული ქონდა ჩვენ კიდევ გვაქვს ერთი საკითხი, ეს ეხება უკვე ევროკავშირში არაბთა ლიგის ქვეყნების პირველ სამიტს. არანაკლებ საინტერესო იყო გუშინ წინ გამართული ეს მოლაპარაკებები. რა ინტერესი აქვს ევროპას? სამხრივ ევროპა რა მიმართულებით არის? ნამდვილად, აი რა კავშირი შეიძლება ქონდეს უილიამ შექსპირს და შარმ ელ-შეიხს ყოფნა არ ყოფნის კონტექსტში. ნიშნულოვანია ნამდვილად არავინ არ უკარგავს ამ ესე ვთქვათ ნიშნულობას და დატვირთვას, რომ შარმ ელ-შეიხში ეგვიპტის საკურორტო ქალაქ შარმ ელ-შეიხში შედგა პირველი სამიტი, რომელსაც თანათავმჯდომარეობდნენ დონალდ ტუსკი და ეგვიპტის პრეზიდენტი ალ-სისი, რომელიც არის ძალიან გავლენიანი, რომელიც არ გამოირჩევა ასევე დემოკრატიული მმართველობით, მაგრამ რეალობა არის ეს. იქ იყო წარმოდგენილი მთელი რიგი ქვეყნების პირველი პირები, მათ შორის იყო ანგელა მერკელი, იქ იყო ჟან-კლოდ იუნკერი, იქ იყო ტერესა მეი და რა თქმა უნდა საუბარი იყო საერთაშორისო ტერორიზმთან ბრძოლაზე. ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ეგვიპტის და სხვა არაბთა ლიგის ქვეყნების ძალისხმევით 2015-16 წლებიდან მოყოლებული ჩრდილოეთ აფრიკიდან მიგრაციის ნაკადი მნიშვნელოვნად არის შემცირებული, თუ შევადარებთ ახლო აღმოსავლეთს, რა თქმა უნდა, და ამიტომაც ეს პრობლემა უფრო მეორე ხარისხოვანი იყო ჩაჩვეშდა და რა თქმა უნდა ISIS-თან და საერთაშორისო ტერორიზმთან ბრძოლა არის იყო ამ შეხვედრის და ამ ესე ვთქვათ სამიტის უმნიშვნელოვანესი საკითხი. მნიშვნელოვანია ის ევროკავშირისთვის, რომ დემონსტრირება მოახდინეს რამდენად საინტერესო და რამდენად სტრატეგიულად მნიშვნელოვანია მათთვის ჩრდილოეთ აფრიკა, ხოლო ჩრდილოეთ აფრიკის და არაბთა ლიგის ქვეყნებმა, სადაც იყო სხვათა შორის საუდის არაბეთის მეფე, ასევე წარმოდგენილი და სხვა ძალიან მნიშვნელოვანი არაბული ქვეყნების წარმომადგენლები, აქ იყო ამათთვისაც ასევე მნიშვნელოვანი, რომ ევროკავშირთან თანასწორად, ესე ვთქვათ, პარტნიორულ დონეზე იყო წარმოდგენილი მათი ქვეყნები. ეს აქაც რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ოპტიკა იყო, რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმას, რომ ვიზუალით, ესე ვთქვათ, რა მესიჯები გაჟღერდა, როგორ განვითარდა შემდგომ ეს სამიტი, მაგრამ
გადაფარა ერთნიშნულოვნად ტერეზა მეის იქ გამართულმა შეხვედრებმა ახლოვდება მიუხედავად რომ ბილიარდი არ იცის მიუხედავად იმისა რომ ბილიარდის თამაში არ იცის მაინც მან იცის სხვათა შორის დემონსტრირება მოახდინა იმისი რომ თავის კურსზე დარჩენის ის არჩება ერთგული მხარდამჭერი იმისა რომ 29 მარტს თითქმის ერთ თვეში დიდმა ბრიტანეთმა დატოვოს ევროკავშირი, მაგრამ იმდენად წვავია ირლანდიის სივრცეში საზღვრის გაჩენის პრობლემა, რომ ამისი ალბათობა, რომ გადაწყვეტილებამდე და შეთანხმებამდე მივლენ არის ძალიან დაბალი. ამიტომ 12 მარტს მან გადაავადა სხვათა შორის 12 მარტზე გადაიტანა 12 მარტს ისევ დიდი ბრიტანეთის პარლამენტში გაიმართება კენჭისყრა გამოსავალი არის უკვე 3 ესე ვთქვათ არა 2 რომ პირველი რომ ან თანხმდება დიდი ბრიტანეთის პარლამენტი იმ შეთავაზებულ გეგმაზე რომელიც აქვს ტერეზა მეის და გადის იღებენ გადაწყვეტილებას 29 მარტს გასვლაზე რომელიც შეთანხმებულია ევროკავშირთან თუმცა დამატებითი დეტალების გაჩენის შემთხვევაში ოპერატიულად მოუწევთ რეალურად შეთანხმების მიღწევა ევროკავშირთან მეორე ეს არის ყველასთვის კატასტროფა რეალურად ყოველგვარი შეთანხმების გარეშე კარის გაჯახუნება და ისე გასვლა და აქ არის სხვათა შორის ესეთი ძალიან სერიოზული პოლიტიკური ხრიკი პარლამენტარებს დაუდგებათ ესეთი შეკითხვა რომ გირჩევნიათ no deal ეგრეთ წოდებული შეთანხმების გარეშე ევროკავშირიდან გასვლა თუ 50 მუხლის ევროკავშირის ლისაბონის შეთანხმების 50 მუხლის გადავადება ეს გადავადება შეიძლება იყოს საკმაოდ ესეთი ძელვადიანი შეიძლება იყოს წლის ბოლომდე შეიძლება იყოს მომავალ წლამდეც რასაც თვითონ ევროკავშირი მიესალმება დონალდ ტუსკის მხრიდან ჟან-კლოდ იუნკერის მხრიდან ანგელა მერკელის სხვა ევროპელი ლიდერების მხრიდან იყო პირდაპირი ღია გზავნილები და მინიშნებები რომ ეს ყველასთვის იქნება გარკვეულწილად შვება რათა მოხერხდეს დროებით გადავადება ამ წავე პრობლემის. არავის არ აწყობს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ეკონომიკების, საფინანსო ინსტიტუტები, კერძო და სახელმწიფო საფინანსო ინსტიტუტები მიბმული არის პირდაპირ საერთოდ აი ამ შეთანხმებასთან ეს არ არის უბრალოდ ერთი ქვეყნის თავზე ქუდის დახურვა და რაღაცა გაერთიანებიდან გასვლა მოგეხსენებათ რომ დიდი ბრიტანეთი არის უმსხვილესი, უმნიშვნელოვანესი ეკონომიკა და მისი ყველა პატარა მიხრა-მოხრა რეალურად ძალიან დიდ გავლენას ახდენს მსოფლიო ეკონომიკაზე აქციების ბირჟებზე, აქციების ფასებზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამდენად მარტი იქნება მნიშვნელოვანი ძალიან განსაზღვრელი გიჟითვია მარტი საერთოდ არა მხოლოდ დიდი ბრიტანეთისთვის იქნება ეგ ძალიან მნიშვნელოვანი, ბევრისთვის ამის თაობაზეც მოგახსენებ, თავისი სათქმელი უკვე თქვეს მოლდოველმა ამომრჩევლებმა როგორ დაალაგდება რეალურად პირველ ადგილზე გავიდნენ პრო-რუსულად განწყობილი სოციალისტები, მაგრამ 101 მანდატიან პარლამენტში რა კარგი ციფრი არის. მე ორი ხელით ხარს დაუჭერდი, რომ ეს რაოდენობა გაითვალისწინოს საქართველოს მომავალმა თაობამ და ამომრჩეველმა თავიანთ კანონმდებლობთან მიმართებაში. 31-დან 35 მანდატამდე შეხვდება წილად სოციალისტებს, ანუ პრორუსულ პოლიტიკურ ძალას, მეორე ადგილზე მაინც გავა ალბათ აქტიური პროევროპული ოპოზიციური ძალა, რომელსაც სახელიც აქვს ესეთი აქუმ და მას შეხვდება ასევე სადღაცა დაახლოებით 25 მანდატი და მესამე ადგილზე გავა მართველი პოლიტიკური ძალა, ამჟამად ვინც იყო მთავრობაში და 45 დღის განმავლობაში უნდა ჩამოყალიბდეს. მაგრამ არც ერთს არ აქვს რეალურად არც არ აქვს დამოუკიდებლად, კი, არც ეს არ აქვს დამოუკიდებლად. მე მაინც ვიმედოვნებ, რომ მეორე მესამე ადგილზე გასული პოლიტიკური ძალები არიან პრო-ევროპულად განწყობილი და ისინი შეძლებენ და მოახერხებენ თავის თავში იპოვონ ეს ძალა, რომ რეალურად ყველა ურთიერთდაპირისპირება თუ განსხვავება გვერდზე დატოვონ და
მოლდოვის პროევროპული კურსი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია არა მხოლოდ მოლდოვისთვის, ჩვენთვისაც, რეგიონისთვის, აღმოსავლეთ ევროპის და ზოგადად ევროპისთვისაც გაგრძელდება და კიდევ უფრო განმტკიცდება. მადლობა ბუკა, თან ასეთ ოპტიმისტურ განწყობაზე დამშვიდობებისათვის. ამით შევაჯამეთ პრინციპში ის პროცესები, რომელიც მსოფლიოში როგორც ასეთში თავს იყრის, განსაკუთრებით ცხელი დღეები გულდება დღეს და ხვალ სწორედ იმ შეხვედრიდან გამომდინარე, რომელიც თავშივე დავაანონსეთ და ვისაუბრეთ კიდეც, ჩვენ უკვე შემდეგ 4 შაბათს გავაახლებთ ინფორმაციას სხვა დანარჩენ დეტალებზე. იქამდე ორშაბათის ბუკა პეტრიაშვილის ბლოგი უნდა წაიკითხოთ Forbes-ზე. მას დღეს ვემშვიდობებით და სარეკლამო პაუზის შემდეგ უკვე სხვა სტუმრებით დაგიბრუნდებით. ამ უქმეებზე ტექნოპარკმა 5 წამყვანი უნივერსიტეტის სტუდენტების მონაწილეობით ბიზნეს кейსების შეჯიბრის მასპინძლობა ითავა და ძალიან საინტერესო დღეც გამოვიდა. ლევან თაღიაშვილი ამ პროცესს სრულად ესწრებოდა, რომელიც ახლა უკვე პირდაპირ ეთერში გვერდება და ამასთან ერთად ვუმასპინძლებთ გუნდს შავი ზღვის უნივერსიტეტიდან, რომელმაც მოახერხა და 4 უნივერსიტეტის, 5 უნივერსიტეტის გუნდს შორის წინასწარ გაცემული დავალების შესრულებას თავი საუკეთესოდ გაართვა. თავად დავალებას და გამარჯვებული გუნდის წევრებს კი უკვე ლევანი გაგვაცნობს. დილა მშვიდობისა, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ნამდვილად საინტერესო იყო შაბათს ტექნოპარკში წარმოდგენილი სტუდენტების მიერ მომზადებული გადაჭრის გზები. საკონსულტაციო კომპანია TBSS-ის ინიციატივითა და უმაღლესი სასწავლებლების თანაორგანიზებით განხორციელებული პროექტის ფარგლებში 5 ჯგუფს ჰარვარდის უნივერსიტეტის ბიზნეს кейსი, Walmart-ისა და Amazon-ის შესახებ ჰქონდათ გადაცემული და იმისათვის რომ საკუთარი ხედვით Walmart-ის წინაშე არსებული პრობლემები გადაეწყვიტათ და Amazon-ისთვის კონკურენციის გაწევის გეგმა შეედგინათ. ორკვირიანი ვადა ჰქონდათ მიცემული. ჩვენი სტუმრები ამჟამად არიან თეაკვილ ცეცხლაშვილი, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის პროფესორი და სტუდენტები ზურაბ ცირამოა, თეკლა ლობჟანიძე და გიორგი მაისურაძე. მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ გვესტუმრეთ. ზურა, შენთან გადმოვალ პირველი კითხვით, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ეს კონკურსი შენთვის და უშუალოდ სტრატეგიაზე რომ მოგვიყვე, რომელიც თქვენმა გუნდმა შეიმუშავა. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ჩემთვის და ჩემი გუნდელებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტში ჩათვლა, რომ ჩვენ მივიღეთ ძალიან დიდი გამოცდილება თეორიული და ასევე პრაქტიკული. რაც შეეხება ჩვენ სტრატეგიას, ბიზნესში დაუწერელი კანონია, რომ შენი ძლიერი მხარები უნდა გამოიყენო და სხვის ამ შემთხვევაში კონკურენტის, ანუ Amazon-ის სუსტ მხარებისთვის უნდა დაგვერყო. ჩვენი ძლიერი მხარე როგორც Walmart-ის წარმომადგენლებისთვის იყო პროდუქტები, ანუ სადაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში კომპანიას აკავშირებდა წარსული. Amazon-ის სუსტი მხარე კიდევ იყო ზუსტად ეს მხარე, იმიტომ რომ ის იყო ონლაინ პლატფორმა და ცდილობდა რომ გადმოსულიყო ოფლაინში. შესაბამისად, ჩვენი სტრატეგია იყო დაარტყმა, ანუ შეტევა და მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ ჩვენი დადებითი მხარეები და პლუსები გამოგვეყენებინა და გაგვევცრო სწორედ ეს დადებითი მხარეები, რაც ჩვენ გქონდა და შესაბამისად შევსრულიყავით უკვე ონლაინში და გაგვეხორციელებია მიტანის სერვისი. გიორგის მინდა რომ რომელიც ჩართვიდან შემოგვერდება, ახლა მივმართოთ და ვკითხოთ თავად იმ სამუშაო პროცესთან დაკავშირებით, რომელიც ამ ორკვირიანი ვადის განმავლობაში თქვენ გქონდათ, რა იყო შენთვის ამ პროცესში ყველაზე საინტერესო და მნიშვნელოვანი, რა გახდა პრაქტიკულად იმ უნარებისათვის მომავალში შესაძლო თქვა ბიზნეს საქმეებისთვის, რომელიც ქართულ რეალობაში შენ გამოგადგება, ამ წინასწარი მომზადების პროცესში ყველაზე გამოსადეგი და საინტერესო. უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობა მოწვევისათვის. როგორც ზურამა გაგაცნოთ უკვე ჩვენი სტრატეგიის შესახებ, ჩვენ საკმაოდ დიდი ჯაფა და დიდი შრომა ჩავდეთ ამ პროექტში და შედეგსაც რა თქმა უნდა ველოდით გამარჯვებას. ხოლო უშუალოდ ამ პროექტზე მუშაობის პროცესი იყო საკმაოდ საინტერესო, ცოტათი დამღლელი რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ მივიღეთ ისეთი გამოცდილება, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ მრავალი პროექტი ვერ სთავაზობს საქართველოში დღესდღეობით. შესაბამისად, TBS-ის მიერ ორგანიზებული ეს პროექტი მით უმეტეს იყო საკმაოდ მაღალ დონეზე ორგანიზებული ეს პროექტი, მიუხედავად იმისა, რომ პირველი ჯერი იყო, ჩვენ მივიღეთ ისეთი გამოცდილება, რომელსაც გამოიყენებთ არა მარტო ბიზნესის ორგანიზებაში, არამედ სხვა მრავალ დარგში. ეს იყო როგორც გუნდთან ერთად მუშაობის გამოცდილება, ასევე ინდივიდუალური გამოცდილება და რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი იქნება საწინდარი ჩვენი მომავალი წარმატებისა.
თვითონ ეს кейსი რამდენად იყო საინტერესო იმ თქვათ თეორიული ცოდნიდან გამომდინარე, რომელიც თქვენ გქონდათ და მეორეს მხრივ იმ რეალობიდან გამომდინარე, რომელიც საქართველოში დღეს არსებობს. კი ბატონო, მადლობა კითხვისთვის. ჩვენ შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტში სხვადასხვა ყოველკვირეულად გავდივართ ჰარვარდის ბიზნეს სკოლის სხვადასხვა кейსებს, შესაბამისად გამოცდილება ჰქონდა ამ მიმართულებით უკვე დაგროვებული. ხოლო თვითონ ეს кейსი იყო საკმაოდ დიდი, იყო როგორც ხვდებით, წარმატებულ კომპანიებზე, ან დიდ კომპანიებზე გაკეთებული ეს кейსი, შესაბამისად გადაწყვეტილებების მიღება უფრო რთული იყო ამ შემთხვევაში. თუმცა მრავალი кейსის მრავალი ანალიზისა და გარჩევის შემდეგ უკვე ჩვენ მივხვდით ჩვენს ხედვას და შემდეგ უბრალოდ გადაწყვეტილების მიღებაზე იყო საქმე და გონია რომ გადაწყვეტილებების სწორი მივიღეთ. მადლობა. თეკლასთან გადავალ შემდეგი კითხვით. რამდენად კარგი კონკურენტები გყავდათ საინტერესოა და რამდენად რთული იყო მოწინააღმდეგეებთან ეს კონკურსი? მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება კითხვას. ძალიან ძლიერი კონკურენტები იყვნენ. ტოპ 5 უნივერსიტეტი იყო რეალურად წარმოდგენილი ამ კონკურსში და ჩვენთვის ყველაზე მეტად დასაფასებელია, რომ ზუსტად ამ უნივერსიტეტებს მოუგეთ. თან ინგლისურად იყო ხო პრეზენტაცია ეს? ყველაფერი იყო ინგლისურად, ანუ кейსის გარჩევა, რომელიც უნდა წარგვედგინა ასევე ჟიურის წევრებისთვის, ხოლო შემდეგ ჩვენი პრეზენტაცია, ჩვენი გეგმის და სტრატეგიის პრეზენტაცია ყველაფერი მიმდინარეობდა ინგლისურ ენაზე. ჩვენთვის ორმაგად სასიხარულო იყო ისიც, რომ ჟიურის ერთპიროვნული ლიდერები გავხდით და რჩეულები ვიყავით და უკან ჩამოვიტევეთ დანარჩენი უნივერსიტეტები. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის თვითონ უნივერსიტეტს, რომელმაც საშუალება მოგცა, რომ წარგვედგინა და გამოსულიყავით უნივერსიტეტის სახელით. ეს რა თქმა უნდა ძალიან საპასუხისმგებლო იყო ჩვენთვის და ჩვენ უნივერსიტეტის პროფესორებს, რომლებმაც მოგცეს ის ცოდნა და ის განათლება, რათა ესე შევჭიდებოდით ასეთ რთულ кейსს და ესეთი გადაწყვეტილებები მივიღოთ. პრობლემა რომ არ გექნებოდა თამაში პრინციპში მარტივად ხვდები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საგანი ისწავლება ინგლისურ ენაზე შავი ზღვის უნივერსიტეტში. მაგრამ თვითონ ეს კონკურსი რა გამოცდილება იყო და რამდენად მნიშვნელოვანი? პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა და გადავხადო საკონსულტაციო კომპანია TBS-ის იმ გამოცდილებისთვის, რაც ბუნებრივია სტუდენტებს მისცა, ეს არ გამოვიდოდა არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ მოგვეხსენება, რომ საქართველოში ასეთი კონკურსები ძალიან ცოტაა სამწუხაროდ და ვისურვებდით, რომ ყოველწლიური ხასიათი მისცემოდა ამ კონკურსს და მეტი უნივერსიტეტის და ბუნებრივია ბიზნესის აქტიური ჩართულობა უმნიშვნელოვანესია აი ამ პროცესში. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანი ასევე ხაზი უსვათ სპონსორებს, იმიტომ რომ არა მათი, ასე ვთქვათ, contribution-ი და წვლილი, რომლებმაც საკმაოდ სერიოზული ფულადი პრიზები, ანუ პრემიები გამოყვეს გამარჯვებული გუნდებისთვის, ბუნებრივია ეს კონკურსი არ შედგებოდა, რა თქმა უნდა, ანუ ეს კომპანიები იყვნენ, ფარმაცევტული კომპანია ავერსი და ასევე ინდუსტრიული უდიდესი, ასე ვთქვათ, შესაძლოა ვიგულისხმოთ მსოფლიოში ძალიან ცნობილი საკონსულტაციო კომპანია ეპტისა და ჩვენმა სტუდენტებმა პირველ ადგილზე ფულადი პრემიის სახით მოიპოვეს 3500 ლარი და სხვა უნივერსიტეტებს ბუნებრივია გადაეცათ ასევე ფულადი პრემიები. წარმატების მიუხედავად მაინც მინდა გითხოთ, თქვენი სტუდენტებით რამდენად კმაყოფილები იყავით, როდესაც ისინი გამოდიოდნენ? ჩვენ როდესაც შეჯიბრი დავიწყეთ, ბუნებრივია ნერვიულობის ფაქტორი ძალიან დიდი იყო, როგორც სტუდენტებში, ასევე ადმინისტრაციის წევრებს შორის. როდესაც დაიწყო უკვე გამოსვლები, იყო ორ ნაწილად გაყოფილი, ეს იყო კითხვა-პასუხის და შემდეგ უკვე თვითონ პრეზენტაციის ნაწილი. როდესაც უკვე გამოვიდნენ თითოეული უნივერსიტეტის წარმომადგენლები, ჩვენი გამოვკვეთეთ მხოლოდ ორი ლიდერი, ერთი ვიყავით ჩვენ და მეორე ასევე კავკასიის უნივერსიტეტის სტუდენტები იყვნენ ძალიან ძლიერი. აქედან გამომდინარე, როდესაც უკვე პირველი ნაწილი თეორიული მიმოხილვა და ანალიზი გააკეთა თეკლამ, ჩვენ უკვე მივხვდით, რომ ძალიან დიდი შანსები გქონდა გამარჯვების, ხოლო შემდეგ უკვე პრეზენტაციის ნაწილში, როდესაც უკვე ბოლო კენჭისყრით ბოლო ვიყავით და გამოვიდა ზურა და რა თქმა უნდა ძალიან ეფექტურად წარმოადგინა პრეზენტაცია, ჩვენ უკვე მივხვდით და სანამ ჟიური გავიდა და სხვათა შორის აღსანიშნავია, რომ ჟიურის წევრებიც საკმაოდ გამოცდილი ადამიანები იყვნენ და როგორც თეკლამ ახსენა, ღირსეულად გავიმარჯვეთ, იმიტომ რომ თვითონ ეკონომიკის დამდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ახსენა, რომ ეს ერთპიროვნული გადაწყვეტილება იყო ჟიურის წევრებს. გადავიდა ერთი კითხვით. თემა იყო ძალიან საინტერესო, Walmart-ისა და Amazon-ის დაპირისპირება. BMG-ის ეთერებში არაერთხელ გავგეკეთებია სიუჟეტი იქნება თუ ჩართვა ონლაინ ვაჭრობაზე. აი ამის მომავალი რომ გითხრა, შენი ხედვით როგორი იქნება და რა, ასე თქვათ, სუსტი და ძლიერი მხარები დაინახე ორივე კომპანიის ჭრილში, როდესაც შენ აი ამ თემაზე მუშაობდი, საინტერესო იქნება. Walmart-ის გონია რომ მომავალზე მკითხეთ და ჯერ მომავალზე კი პასუხობთ, გონია რომ საერთოდ საკვები ინდუსტრიის მომავალი არის
მთლიანად დაყრდნობილი ონლაინ სივრცეზე. 21 საუკუნეში ცხოვრობთ, ტექნოლოგიები კიდევ და კიდევ უფრო ვითარდება. შესაბამისად ადამიანებს კომფორტიც და შესაძლებლობებიც უფრო გაიზარდა, შესაბამისად დიდი არის იმ სურვილი, რომ გამოიძახონ პროდუქტები, ეზარებათ ხოლმე მისვლა, დროის დახარჯვა, იმიტომ რომ დროში საკმაოდ ლიმიტირებული ვარ. ინსტაკარტიც ძალიან აი ინსტაკარტიც ჩვენი გადაწყვეტილება რატომაც ვიყიდეთ ინსტაკარტი იყო ის, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სერვისი გამოძახების სერვისი ამერიკაში, რომელიც ძალიან ბევრ სხვადასხვა შტატში ოპერირებს და ასევე ინსტაკარტი იყო პარტნიორი Whole Foods, რომელიც იყიდა რამოდენიმე ხნის წინ Amazon-მა. შესაბამისად ჩვენი ინსტაკარტის ყიდვით დარტყმა მივაყენეთ არა მარტო ინსტაკარტის მომხმარებელს და არა მარტო Whole Foods-ის მომხმარებელს, არამედ Amazon-საც. ასე რომ რაღაც ორი კურდღლის დაჭერას გავდა, იმიტომ რომ თან შევტიეთ, თან ჩვენ სერვისი ვიყიდეთ და თან Amazon-საც საფრთხეები შევქმნით. ისე საკუთარი ბიზნესის დაფუძნებასაც ხო არ აპირებთ ახლოს მომავალში და ამ გამოცდილების გამოყენებას შემდეგ ძალიან კარგი კითხვა არის. ჩვენ მეოთხე კურსზე ვართ და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში უნივერსიტეტში ისეთი გამოცდილება მივიღეთ, რომ უკვე ვთვლით, რომ მზადა ვართ, რომ ეს ყველაფერი გავაკეთოთ. რამოდენიმე პროექტში მე პირადად ჩართული ვარ სტარტაპში და გონია რომ აი ეს გამოცდილება ჩემმა მეგობარმა გიორგემაც ახსენა რომ აი ეს გამოცდილება რა გამოცდილებაც ჩვენ აქ მივიღეთ გონია რომ გამოგვადგება რეალურ ცხოვრებაში იმიტომ რომ ეს იყო кейსი მაგრამ არის ხოლმე რეალური სიტუაციები სადაც ზუსტად იგივე ნაბიჯები უნდა გაიგო ზუსტად იგივენაირად უნდა გაიგო შენი კონკურენტი ეს იყო კონკურსის მიზანი ეს იყო ზუსტად კონკურსის მიზანი და ამისთვის ძალიან მადლობლები ვარ წარმატებულს გისურვებ და იმედი მაქვს რომ ძალიან ისე წარმატებულ ბიზნესს ჩაუდგებით სათავეში წარმატებას გისურვებთ ინდივიდუალურ ბიზნეს საქმიანობაში თუ ზოგადად ასეთ მსგავსი კონკურსებში მონაწილეობაში კიდევ ერთხელ მადლობა იმისთვის რომ ვიყავით ჩვენთან ერთად დღევანდელ დღეს დღეს მას მინძლობდით თეა კბილცეცხლაშვილს ასევე შავიზღვის უნივერსიტეტის პროფესორს და სტუდენტებს ზურაბ ცირამოას თეკლა ლობჟანიძეს და გიორგი მაისურაძეს და ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავიდოდეთ კიდევ ერთი სიუჟეტი გვაქვს თქვენთვის მომზადებული ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა მარიამ ქრივიშვილმა ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებთან გაფართოებულ ფორმატში გამართა გუშინ შეხვედრა მას კერძო სექტორის 300-ზე მეტი წარმომადგენელი ესწრებოდა, მათ შორის იყვნენ ტურისტული კომპანიების, ავიაკომპანიების, განთავსებისა და კვების ობიექტების, ასევე ტურისტული ინდუსტრიის სხვა წარმომადგენლები. ქრივიშვილმა ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს ამ შეხვედრაზე ის სტრატეგია და ხედვები გააცნო, რომელიც მას სულ რამდენიმე კვირის წინ ამ თანამდებობაზე მოსვლის შემდეგ აქვს ჩამოყალიბებული. ვნახოთ ამ შეხვედრის დეტალები. ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მარიამ ქრივიშვილის განცხადებით 2025 წლის ტურიზმის სტრატეგიის მიხედვით 2025 წლისთვის საქართველოში ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავლებმა 6 მილიარდ 600 მილიონ დოლარს უნდა მიაღწიოს. ახალი სტრატეგიის დეტალები და პრიორიტეტული ტურისტული პროდუქტები ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა კერძო სექტორის წარმომადგენლებს გააცნო. ქრივიშვილის განმარტებით მომავალი 7 წლის განმავლობაში ადმინისტრაცია ორიენტირებული იქნება ხარისხზე და არა რაოდენობაზე. მიუხედავად იმისა, რომ ყოველწლიურად ვიზიტორთა რაოდენობა მზარდია, ადმინისტრაცია ყურადღებასა და ტურიზმის პოლიტიკას უმეტესწილად მხარჯველუნარიანი ტურისტების მოზიდვისკენ მიმართავს. მნიშვნელოვანია, რომ დღეს ვთქვათ, რომ ბაზრები უნდა იყოს დივერსიფიცირებული იმისთვის, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული კონკრეტულ რომელიმე ან რამდენიმე ბაზარზე. ხარისხი ისეთი სიტყვარი ალბათ უფრო ვიტყოდით მაღალ მხარჯველუნარიან ტურისტს, რომელსაც ექნება იმის საშუალება, რომ რატო არის მნიშვნელოვანი, რომ პარალელურად ხდებოდეს. პროდუქტები როცა გვექნება, მეტი საშუალება ექნება ტურისტს, რომ მეტი ადგილი მოინახულოს, მეტი პროდუქტი გამოსცადოს, შესაბამისად მეტი დანახარჯები დატოვოს ქვეყანაში. შესაბამისად, მაღალ მხარჯველუნარიანი თავის მხრივ გულისხმობს იმას, რომ სხვადასხვა ადამიანის სექტორში, ან სხვადასხვა ბიზნეს სექტორში მისცეს იმის საშუალება, რომ მათ თავის თავზე, ასე ვთქვათ, კომერციული, ასე ვთქვათ, ინტერესი ნახონ, თუ ესე შეიძლება თქვას, რაც მერე ქვეყნისთვის იქნება პირდაპირ პროპორციულად ეკონომიკაში შესული თანხა. ტურიზმის სექტორში ჩატარებული კვლევიდან გამოიკვეთა 8 სტრატეგიული მიმართულება და 110 განსახორციელებელი ღონისძიება, რაც ადმინისტრაციის გეგმის ნაწილი იქნება 2025 წლამდე. ახალი სტრატეგიის მიხედვით ინფრასტრუქტურის კუთხით ცვლილებები გულისხმობს პირდაპირ ფრენების გაზრდასა და ქვეყანაში 70 სანიტარული კვანძის შექმნას. რაც შეეხება ურთიერთობებს ბიზნესთან, ქრივიშვილის განმარტებით კერძო სექტორისთვის შეიქმნება B2B პლატფორმა, რომელზეც წვდომაც ყველა ბიზნესს ექნება.
ის ჩვენი მცირე მეურნეობები, რომელიც ხა ძალიან კარგად ვითარდება, მათ შეიძლება მეტი დახმარება ჭირდება სწორედ ცოდნით, ინფრასტრუქტურის, ასე ვთქვათ, განვითარებით და იმისთვის, რომ ვიზიტორი, რომელიც ჩამოდის საქართველოში, უფრო კომფორტულად გრძნობდეს თავს, ამას უნდა ელემენტარულად ამ მემარნეებთან პირდაპირ მუშაობა, ჩემი აზრით. არა მხოლოდ მცირე მარნებთან, არამედ დაუშვათ იგივე მსხვილ საწარმოებთან, ხო? იმისთვის, რომ აი კარგი გაგებით გავიზიაროთ ის ველოსიპედი, რომელიც უკვე შექმნილია. რა თქმა უნდა, ისე რომ არ დავკარგოთ ჩვენი ინდივიდუალობა და სინგულარობა რეალურად. ეს სტრატეგია საჭიროებს კიდევ მეტ ჩართულობას, კიდევ მეტ მუშაობას და ასახვას იმ საჭირო საკითხების, რაც დღეს ტურიზმის სფეროში არსებობს, უშუალო ჩართულობას იმ ადამიანების, ვინც ყოველდღიურ შეხებაში ვართ ტურისტთან და ვინც ყველაზე უკეთესად ვიცით რა ჭირდება დღეს ტურიზმს. ქრივიშვილის მოხსენებითი პრეზენტაციის შემდეგ მასთან შეკითხვები ჰქონდათ კერძო სექტორის წარმომადგენლებს. აქცენტები გაკეთდა თუშეთსა და ზოგადად მთიან რეგიონებში ნარჩენებისა და დასუფთავების საკითხზე. ასევე გიდების რეგულირებასა და ანაკლიის, როგორც ამჟამად ტურისტულად ძალიან პასიური კურორტის სამომავლო განვითარებაზე. იქ არის სასტუმროები, იქ არის კერძო სექტორი, იქ არის უამრავი ინვესტიცია უკვე განხორციელებული. მათ შორის ერთ-ერთი წარმომადგენელი მე ვარ. ეს არის ხუთვარსკვლავიანი სასტუმრო განმუხურში და ნამდვილად ძალიან კარგი და პატრიოტული პროექტიც არის, იმიტომ რომ პირდაპირ საზღვრიდან 200 მეტრში ვართ და ძალიან ჭირდება ამას, თქვათ, თუნდაც ის ეკოვეივი თუ რაღაცა სხვა ტიპის ფესტივალები, მნიშვნელობა არ აქვს, ნებისმიერ ტიპის ფესტივალი იყოს, უბრალოდ ეს უნდა იყოს ინიციატივა უნდა იყოს ეს სახელმწიფოს მხრიდან, რომ ეს განვითარდეს ეს, იმიტომ რომ შესაბამისად თუ არ განვითარდება და სახელმწიფოს აქეთ არ ექნება მიმართულება განვითარების, კერძო სექტორი, თქვათ, ის ინვესტიციები, რომელიც ჩაიდო, უბრალოდ ინვესტიციები მოკვდება და აღარ განვითარდა, აღარ შემოვა ახალი ინვესტიციები. ანაკლია, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია და ცენტრალური არის, თავისი ადგილმდებარეობით ძალიან სტრატეგიული, ასე ვთქვათ, ლოკაცია არის, ქუთაისის აეროპორტთან ახლოს არის და ამ მთელ ჭრილში ალბათ მნიშვნელოვანია, რომ სხვა რეგიონებიც არ დაგვავიწყდეს, იმიტომ რომ სხვა რეგიონებსაც ჭირდება ისეთივე ხელშეწყობა, როგორც ჭირდება კონკრეტულ ლოკაციებს. საბოლოო ჯამში გვინდა, რომ მეტი რეგიონი იყოს ჩართული ტურიზმის სექტორში და მეტმა რეგიონმა, რომელსაც დღეს ტურისტების ნაკლებობა გააჩნია, მიიღოს მეტი ტურისტი, მოკლე და გრძელვადიან პერსპექტივით. მარიამ ქრივიშვილმა შეხვედრაზე არაერთხელ აღნიშნა, რომ აუცილებელია მოხდეს დიდი მონაცემების ანალიტიკა, რაც მეტად პროგნოზირებაც გახდის პროცესებს ტურიზმის სექტორში. ამიტომ საქმიანი დილის ბოლო ბლოკში ნინო ზაბახიძე გვერდება სტუმართან ერთად პროექტ დანერგე მომავალის მიმდინარე ეტაპებს შევაჯამებთ. რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ სამომავლო გეგმებზეც და ვიდრე საუბარს დავიწყებთ, მოკლედ ვიტყვი მაყურებლისთვის, რომ ამ დროისათვის პროექტ დანერგე მომავლის ფარგლებში გაშენებულია 7000 ჰექტრამდე მრავალწლოვანი ხეხილის ბაღი და სახელმწიფოს თანადაფინანსების სახით გასცემული აქვს 34 მილიონ ლარზე მეტი. რიცხვებს მიღმა პროცესის მიმდინარეობაზე და შედეგებზე საუბრისათვის ეთერს უკვე საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის და მის სტუმარს პატე შეყელაძეს სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს დირექტორს ვუთმობ ნინო დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ჩვენ მაყურებელს. ძალიან საინტერესოა დინამიკა, რასაც პროექტების მართვის სააგენტო ახორციელებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ის, რომ დაიწყო ახალი ტრადიცია, რაც გულისხმობს იმას, რომ რეგიონებში ხდება კომუნიკაცია ფერმერებთან, ხდება შეხვედრები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. იქიდან გამომდინარე, მეც ვეთანხმები ხელმძღვანელობას პროექტების მართვის სააგენტოსი იმის შესახებ, რომ ძალიან სწორია, როდესაც ფერმერების ჩართულობა არის და ის გამოწვევები, რაც მათ აქამდე ქონდათ, უნდა აღმოიფხვრეს, ან შესაბამისად შეიძლება მოხდეს ისეთი რამ, რომ შეიცვალოს ის, თქვათ, მათთვის მიუღებელი თემები, რაზეც ისინი ხშირად, თქვათ, გამოთქვავდნენ გარკვეულ კრიტიკას, ან ამბობდნენ, რომ ეს მათთვის ხელსაყრელი არ არის. ძალიან კარგია, როდესაც პროექტს არ ერგებიან ფერმერები, არამედ პირიქით ფერმერებს უნდა მოერგოს განსაკუთრებით სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული პროექტები. ამაზე უფრო მეც ჩემს სტუმართან ერთად ვისაუბრებ, თუ რას გეგმავენ, რა პროექტები არის და უფრო მეტ ინფორმაციას ისე მივაწვდით ჩვენს მაყურებელს. ბატონო პაატა, ძალიან დიდი მადლობა. პირველად ეთერში ჩემთან მობრძანებისთვის. პირველ რიგში მინდა დაგისვათ შეკითხვა, რაც თქვენ გახდით ხელმძღვანელი, ახალი ხედვებით შეიცვალა, ხდება სხვადასხვა პროექტების მოდიფიკაცია. რას გულისხმობს ეს სხვადასხვა პროექტები თუ არსებულის როგორ ხდება, რომ რაღაცა ცვლილებები შევიდეს? მოგესალმებით, ქალბატონო ნინო, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. ესე იგი, რას გულისხმობს ეს
მარტივად აგიხსნით, რომ სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტო წარმოდგენილია თითქმის სოფლის მეურნეობის ღირებულებათა ჯაჭვის ყველა ნაწილში. აქედან გამომდინარეა ზუსტად, რომ ხედვა და მიდგომა შევცვალეთ, გადავწყვიტე, რომ ადგილზე ჩავიდე რეგიონების მიხედვით, სულ ყველა ჩვენი მიმდინარე პროექტები, რომელიც გვაქვს და რომელიც სულ ყველა აბსოლუტურად გრძელდება, ფორმატი შევცვალო, ერთი ურთიერთობა თვითონ ფერმერებთან და აგრობიზნესის წარმომადგენლებთან, მეორე რაც შეეხება, მინდა რომ მაქსიმალურად გამარტივებული იყოს ყველა პროექტი. პირველად დავიწყეთ დანერგემომავლით, დანერგემომავალთან დაკავშირებით შეხვედრები გვქონდა რეგიონებში, როგორც შიდა ქართლში, ასევე კახეთში და დაგეგმილი გვაქვს კიდე სხვა რეგიონებში. მოძრაობა, როგორც უკვე აღინიშნა, 7000 ჰექტარზე მეტი ბაღია გაშენებული სახელმწიფოს თანადაფინანსებით და ეს ყველაფერი არ არის, ჩვენ ვაპირებთ, რომ კიდე უფრო გაცილებით მეტი ბაღები გავაშენოთ და არა მარტო ბაღები, სხვა სექტორშიც და სხვა ნაწილშიც გვინდა დავეხმაროთ ფერმერებს. ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის პირადად უშუალოდ ფერმერების ჩართულობა. იქ ვისმენ პრაქტიკოსებისგან და თვითონ პრაქტიკულ ყოველდღიურ საქმიანობაში თუ რა გამოწვევების წინაშე დგანან, თუ რა შეფერხება შეიძლება გქონდეთ და როგორ შეიძლება უფრო გამარტივდეს თითოეული პროექტი, როგორ შეიძლება უფრო მორგებული იყოს ფერმერზე და მეტმა ადამიანმა მიიღოს ის სარგებელი, რასაც სახელმწიფო გასცემს. აბსოლუტურად გეთანხმებით, იმიტომ რომ ჩვენ ხშირად გქონია მათთან კომუნიკაცია, გქონდა ის ხარვეზები გამოვლენილი, რაც რეალურად აბკოლებდა, იმიტომ რომ თუ პირველადი წარმოება არ შეიქმნა, რა თქმა უნდა, ქვეყანაში ძალიან რთულად იქნება უკვე გადამამუშავებლის ნაწილის, თქვათ, ხელშეწყობა. მაინტერესებს ესეთი რამ ბატონო პაატა. ის რასაც ფერმერები ამბობენ, მე ვიცი და მე დავსწრები ვარ კიდევაც თქვენ შეხვედრას, თქვენ ამას ითვალისწინებთ სამომავლოდ თუ თქვათ ეს ამ ეტაპზე უნდა იქნას მათი ხმა, თქვათ გაგებული და შემდეგ წელს იქნება თუ წელსვე მოახდენთ აი ამ აუცილებლად წელსვე მოხდება მათგან მიღებული ინფორმაციის გათვალისწინება. ძირითად შემთხვევაში დაახლოებით შეიძლება ითქვას, რომ 90% გათვალისწინებულია. ეხლა მზადდება პარალელურ რეჟიმში შეხვედრების პარალელურად ჩვენი პროექტების ცვლილებების პაკეტი, რომელსაც უახლოეს მომავალში წარვადგენთ მთავრობაზე დასამტკიცებლად და მაქსიმალურად იქნება ყველა თითოეული ფერმერის მოთხოვნა და გულისტკივილი გათვალისწინებული ჩვენ მიმდინარე პროექტებში. ბატონო პაატა, ეს რაც შეეხება დანერგემომავალს, თქვენ აღნიშნეთ, რომ კიდე რამოდენიმე პროექტი აქვს პარალელურად პროექტების მართვის სააგენტოს, რა პროექტებია და რა იწყება? ესეც რა ვთქვათ? ყველა სათითაოდ რო არ ჩამოვთვალოთ, რა პროექტებსაც ახორციელებდა პროექტების მართვის სააგენტო, დაწყებული შეღავათიანი აგროკრედიტიდან დამთავრებული დანერგემომავლით, გადამამუშავებელი და შემნახველი საწარმოებით. რომელიც შეჩერებული იყო რაღაც ეტაპზე. კი ბატონო, ეხლა სწორედ მაქედან გამომდინარეა, რომ ადგილზე ვხვდები თითოეულ ბიზნეს ოპერატორს, აგრობიზნესის წარმომადგენელს და მათი აზრის გათვალისწინებით გეგმავთ უშუალოდ თავიდან ჩაშვებას იმ პროექტებისა, რომლებიც გაჩერებული გვაქვს, გქონდა უпроსწორად და იმ პროექტების, რომელიც მიმდინარეა, მის მოდერნიზებას. გარდა აღნიშნულისა, დაგეგმილი გვაქვს სოფლის მეურნეობის თანამედროვე და ევროპულ საფეხურზე გადასვლა. ჩემი ძირითადი მიზანი არის, რომ ერთი უშუალო ჩართულობა იყოს თითოეული ფერმერის და აგრობიზნესის წარმომადგენლის ჩვენ პროექტებთან მიმართებაში და პროექტების წერის და განხორციელების პროცესში. შემდეგ უკვე მინდა რომ მოსახლეობას გაუმარტივდეს ურთიერთობა სახელმწიფოსთან ჩვენი სახით, ამ შემთხვევაში ვიძახი, ეს იმაში გამოიხატება, რომ თუ აქამდე უწევდათ მოსახლეობას რეგიონებიდან ჩამოსვლა ინფორმაციის მისაღებად, მერე ისევე თავიდან თქვა სხვადასხვა უწყებებში მოძრაობა და გარკვეული დოკუმენტაციის შეგროვებისთვის, განაცხადის გაკეთება თბილისში, ეს ყველაფერი მინდა რომ გაკეთდეს ინფორმით, რომ ადგილზე რეგიონების ჭრილში ერთი რომ ინფორმაციის მიწოდების საშუალება გქონდეთ, მეორე იყოს იმის საშუალება, რომ ადგილზე თითოეულმა ფერმერმა ერთი პანჯრის პრინციპით მოახდინოს ნებისმიერ პროექტში მონაწილეობის მიღებაზე განაცხადის გაკეთება და იქვე ხდებოდეს ეს ყველაფერი ინფორმაციის მიწოდება, იმ სიკეთის მიწოდება, რომელსაც სახელმწიფო ფერმერებისთვის გამოყოფს და
არ უხდებოდეთ თითოეულ ფერმერს რეგიონიდან თბილისში სიარული იმის გამო რომ კი ბატონო რა თქმა უნდა და ამაში უნდა ჩაერთოს ექსტენსიის ცენტრები ანუ მე როგორც ვიცი თქვენ ექსტენსიის ცენტრების თქვენთან საბოლოოდ თქვენთან გაერთიანდება ხო თუ ჯერ არ არის მოვლენებს ნუ გავასწრებთ მაგრამ ექსტენსიის ცენტრები რა ფორმითაც არის ჩართული ჩვენ ვფიქრობთ რომ კიდევ უფრო გაძლიერდება მათი როლი ადგილზე რეგიონებში მაგის გარდა გვაქვს დაგეგმილი ახალი პროექტები რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო პროექტებია და არა ერთი. ანუ ერთი სიტყვით შეიძლება ესე ითქვას, რომ რაც გვაქვს მიმდინარე პროექტები, ამაზე გაჩერებას არ ვაპირებთ და კიდე მეტ ახალ სიახლეებს და თანამედროვე სიახლეებს შევთავაზებთ ჩვენ ქართული სოფლის მეურნეობის ბიზნესის წარმომადგენლებს. კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს, რაც შეეხება ხილდებოსნეულის შემნახველებს. აპირებთ თუ არა ეს პროექტიც გააგრძელოთ, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ფერმერი მოგმართავ სწორედ ამ კითხვით, იმიტომ რომ მათ გააშენეს და თქვენი ბენეფიციარები არიან თქვა იქ ვაშლის ბაღები და ასე შემდეგ და შემდეგ უკვე დადგენ იმის წინაშე, როდესაც უნდათ განვითარება და თან მოგეხსენებათ ეხა ფინანსურ რესურსზე ხელმისაწვდომობა არც თუ ისე მარტივია ბანკებიდან გამომდინარე ახალი რეგულაციებიდან ფიქრობთ თუ არა ამ მიმართულებითაც რომ გააგრძელოთ პროექტები. დიახ, აუცილებლად ეხლა მიმდინარეა ჩვენი შემნახველი და შემნახველი საწარმოების პროექტი, ანუ დღესაც შეუძლია ნებისმიერ მსურველს რომ მოვიდეს და განაცხადი გააკეთოს, მიიღოს ის დაფინანსება, რომელიც დღეის მდგომარეობით გვაქვს და ეს ცოტა არ არის, როგორც მოგეხსენებათ 600,000 ლარის ოდენობის გრანტის თანადაფინანსებაში მივყვებით, პლუს მაგის გარდა 50%-ის თანადაფინანსებაში მივყვებით უკვე IAP აგროკრედიტის კუთხით და მაგის გარდა ამ კონკრეტულ პროექტზეც დაგეგმილია ანალოგიურ ფორმატში რეგიონებში უშუალოდ აგრობიზნესის წარმომადგენლებთან ურთიერთობა, მათი აზრის და შენიშვნების გათვალისწინებით მოხდება უკვე შემდგომში აღნიშნული პროექტების მოდერნიზებაც. გასაგებია და ბოლო შეკითხვა მაქვს ესეთი რა იგეგმება ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ვიცით უკვე თქვენ ამაზე ისაუბრეთ და იქამდეც იყო ცნობილი თქვა რა საახორციელებდა პროექტების მართვის სააგენტო რა იგეგმება ანუ რა მიმართულებით გარდა იმისა რომ მოდერნიზება მოხდება და გარდა იმისა რომ იქნება გათვალისწინებული ჩვენი ფერმერების ხმა რა პროექტები შესაძლო არის რომ დაიწყოს კი ბატონო ამ ეტაპზე პროექტების მართვის სააგენტო მუშაობს რამოდენიმე პროექტზე. ერთ-ერთი მათგანი გუშინდელ მთავრობის ხლომაზე იქნა დამტკიცებული, მაგალითად სოფლის მეურნეობის მექანიზაციის ხელშეწყობის პროექტი და ეს ძალიან საინტერესო და ძალიან კარგი პროექტია ფერმერებისთვის. ძალიან დიდი ინტერესი იწვევდა ზუსტად რეგიონებში შეხვედრისას. გამოვლინდა, რომ დიდი საჭიროებაა მექანიზაციის თანადაფინანსების და სწორედ აქედან გამომდინარეა, რომ თანადაფინანსების ნაწილში ანუ 50%, მაგრამ არა უმეტეს 150,000 ლარის ოდენობით შევდივართ ნებისმიერი ახალი ტექნიკის თანადაფინანსებაში, განსაკუთრებულ აქცენტს ვაკეთებთ სოფლის მეურნეობაში, მოსავლის სამხედრო ტექნიკაზე და ეს პროექტის არსი თავიდანვე სწორედ აქედან გამომდინარეა დაწყებული იმის გათვალისწინებით, რომ ქვეყანაში მექანიზაციის დეფიციტი იყო. ამ პროექტის გამო რომ მექანიზაცია გავიდა და გადადის კერძო სექტორის ხელში. ძალიან მნიშვნელოვანია, მოგეხსენებათ სახელმწიფო არ უნდა იყოს ოპერატორი ესეთი ტიპის ბიზნეს ოპერატორი და წინა წელსვე მოხდა აღნიშნული პროექტის დაწყება ჩვენ გვქონდა მექანიზატორი გახსოვთ და მისი მექანიზაცია ერთეული ფორმების სახით გადადის უშუალოდ კერძო ბიზნესში და კერძო ბიზნესი თავად უნდა ახდენდეს თვით უზრუნველყოფას მექანიზაციის კუთხით. ჩვენ ამაში ხელი უნდა შევუწყოთ ყველანაირად, სწორედ აქედან გამომდინარეა ამ ახალი პროექტის დაწყების მიზანიც და შინაარსიც. ამის გარდა გვაქვს სხვა დანარჩენი პროექტები დაგეგმილი, მაგალითისთვის შემიძლია მოვიტანო ბიოწარმოების ხელშეწყობის პროექტი, რომელსაც მიმდინარეობს მუშაობა და ძალიან მნიშვნელოვანია დაგეთანხმებით. გვაქვს კიდე სხვა პროექტები, რომელსაც წინასწარ არ მინდა უბრალოდ კი ბატონო, და ერთი შეკითხვა მაქვს პრინციპში უკვე ბოლო ბატონო და მოყვება თუ არა ამას განათლება, იმიტომ რომ ყველაზე დიდი პრობლემა ხო მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ძალიან ბევრ ამას ვაფინანსებთ და იგივე დონორი ორგანიზაციების და იგივე თქვენი მხარდაჭერით, ნუ ყველაზე დიდ გამოწვევად მაინც განათლება და პროფესიული სწავლება გას დღის წესრიგში, განსაკუთრებით ნუ ეს ვნახეთ ახლა მრავალწლიან კულტურებში 3-4 აგრონომი ყავს ხელზე ჩამოსათვლელი და ძალიან მნიშვნელოვანია მათი პრაქტიკის გაზიარება და თქვა ტრეინინგები. აი ამ ნაწილში
აუცილებლად ეგ პროექტი წელსვე დაიწყება. დაგეგმილი გვაქვს განათლების კუთხით ხელი შეუწყოთ მაქსიმალურად უცხოელი ექსპერტების, სპეციალისტების ჩამოყვანა საქართველოში და ეს არ იქნება მოკლევადიანი კურსები, ეს იქნება გრძელვადიანი ტრეინინგ კურსი, რომლის დროსაც მოხდება ჩვენთან არსებული სპეციალისტების გადამზადება, რათა შემდგომში უკვე აღნიშნულმა სპეციალისტებმა შეძლონ ის მიმართულებები აიღონ ხელში და დაატრეინინგონ ჩვენი უშუალოდ ბენეფიციარები, რა მიმართულებებშიც იქნება საჭიროება. გარდა აღნიშნულისა დაგეგმილი გვაქვს, რომ ჩვენი ბენეფიციარები, რომლებიც სხვადასხვა მიმართულებით მოღვაწეობენ, წავიყვანოთ საერთაშორისო გამოფენებზე, დაუფინანსოთ სხვადასხვა სწავლებები უცხოეთში, რათა მათი კვალიფიკაციის დონე ამაღლდეს და ნელ-ნელა დავეწიოთ ევროპულ სტანდარტს. Რაღაც აქვს ჩვენია, ანა, გარდა იმისა, რომ თქვათ, რომ ეს არის სწორედ რაც გვინდოდა, რასაც ლობირებდით, რასაც ვამბობდით, რომ ფერმერების ხმა უნდა იყოს აუცილებლად გაგებული და ყოველთვის სახელმწიფო იქნება დონორი ორგანიზაცია ფერმერების მოთხოვნაზე იყოს დამყარებული და არა პირიქით. მე იმედს ვიტოვებ, რომ უფრო მეტი ახალი პროექტი იქნება, უფრო მეტი ადამიანები იქნებიან ჩართული და რაც თავარია ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, განათლებული ახალგაზრდები მოვლენ სოფლის მეურნეობაში. ჩვენ თავის მხრივ უზრუნველყოფთ, რომ ყველა ის ეტაპი, რომელიც ფერმერებისთვის და შესაბამის უწყებების მხრიდან კომუნიკაციისთვის იქნება საჭირო, მათ შორის ბიზნეს მედია საქართველოს პლატფორმებზე იყოს უზრუნველყოფილი და მივადავნოთ თვალი ყველა იმ პროცესს, რომელიც ამ მიმართულებით განვითარდება და არა მხოლოდ ამ მიმართულებით. ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, პატა შეყილაძე, სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის აგენტოს დირექტორს მასმისლობდა საქმიანი დილის ბოლო ბლოგში. მადლობა მათ საინტერესო მიმოხილვისათვის. ჩვენ კი ამით ეთერს ვასრულებთ. წინ გელოდებათ დღეს საქმის კურსის ძალიან საინტერესო თემები ბექაბაციკაძესთან ერთად. მე ხვალამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.